ნუ აღარ გავწელავთ, ასე ვთქვათ, არ გავაღიზიანოთ ჩვენი მაყურებელი, რომელიც ელის ზურა ჯაფარიძის პირველ, ასე ვთქვათ, დიდ სატელევიზიო გამოჩენას ზურას მოუხმოთ სტუდიაში პირადად, რადგან არ გვინახავს, ასე ვთქვათ, სიამოვნებით მივესალმებით. ჩვენ აგვზივართ ზურა და ვწუწუნებთ ახლა იმაზე, რომ ბევრი პრობლემა გვაქვს ტექნიკური, სხვა, ნუ ფინანსური უპირველეს ყოვლისა და ასე შემდეგ. რეალობას აღწერთ, თორე როდის წუწუნებთ ჩვენ. ხო, ისე ვთქვი რა, შენ რო ლაპარაკობ, მაინც უფრო წუწუნს აგავს, მაგრამ ხალხიც ხვდება რა მდგომარეობაშიც მუშაობთ და მერე ყოველთვის გვახსენდება რა მდგომარეობაშია ის ხალხი, რომლებიც ახლა ციხე საპატიმროებში არიან გამოკეტილები სრულიად უსამართლოდ, როგორ მდგომარეობაში არიან მათი ოჯახის წევრები და ამ ყველაფერთ ან იმ ადამიანების მდგომარეობა, რომლებმაც გამოიარეს ცემა, წამება, როგორც ირკვევა უკვე ქიმიური იარაღით და ნივთიერებით მოწამვლა და ამ კონტექსტის გათვალისწინებით მომენტალურად არაუბრალოდ სერიოზულდებით, არამედ ხვდებით, რომ ყველა რესურსი უნდა ავამოქმედოთ, რომელიც გვაქვს ჩვენ ადამიანურიც, პროფესიონალურიც იმისთვის, რომ იმ ბრძოლის ახალ ფაზაში გადავიდეთ, რომლის საბოლოო ეტაპი იქნება ავტორიტარული, ახლა უკვე ტოტალიტარული ნიშნების მახასიათებელი რეჟიმისგან გათავისუფლება და საქართველოს თავისუფლების უზრუნველყოფა, როგორც სახელმწიფოებრივ, ასე მოქალაქეობრივ დონეზე. გავიდა დაახლოებით 8-9 დღე, რაც თავისუფლებაზე ხარ. რამდენად შეესაბამება არსებული რეალობა, რომელსაც აღიქვა უკვე აი ამ შეხვედრებით, კონსულტაციებით, ქუჩაში დგომით, ხალხთან ურთიერთობით, პოლიტიკოსებთან, მოთამაშეებთან და ასე შემდეგ, იმ წარმოდგენებისგან, რომელიც ჰქონდა, როდესაც არსებულ ვითარებას საკნიდან ადევნებდი თვალს. მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან მიხარია, რომ დაუბრუნდი აქ. მოვიკითხავ ყველას, რუსთავში იქნება თუ გდანში, ვინც ციხეში არიან. რაზეც საუბრობდი, მოდი მასზე გეტყვით ერთ იდეა გამეშთა რა. მე მინიმუმ მგონია რომ რაც გასაკეთებელი ერთი ფანდრაიზერი გჭირდებათ, ანუ ადამიანი, რომელიც პასუხისმგებელი იქნება კონკრეტულად ფინანსების მობილიზებაზე რა. უცებ რა იდეაც გამეჩნდა, მე ვაკეთებ მაგას 2018 წლიდან ჩემი პარტიისთვის. ეგ არ ნიშნავს, რომ ეგ მოგიგვარებთ ყველა პრობლემას, მაგრამ დიდი შანსია, რომ მაგან შეგიფსუბუქოთ რაღაც თვალსაზრისით მაინც რა. რთული ამბავი არის. მე ძალიან გამიჭირდა თავის დროზე 2018-ში, როცა თხოვნა დავიწყე ფულის, რაღაცებზე გადაბიჯება მომიწია, არ არის მარტივი ამბავი, არ ვარ შეჩვეული მაგ ამბავს, არ არის ჩვენთან ეგ კულტურა დამკვიდრებული, მაგრამ ერთი რამე რასაც მივხვდი არის ის, რომ უნდა თხოვო რა, თუ არ თხოვ და არ უხსნი რაში გჭირდება, ბევრად უფრო ნაკლები შანსია რომ მოგცე. ვიცი რომ გაქვთ რაღაც კამპანია, ვხედავდი ხოლმე თქვენ იმას, რაღაც QR კოდს და რაღაც, მაგრამ ეგ არ არის საკმარისი. ანუ ეგ რაღაცა ისეთი შაბლონური კამპანია არის და მაგას ჭირდება ჩემი ფანდრაიზინგის ძირითადი ნაწილი მოდის P2P-ზე, ანუ პერსონალურ კონტაქტებზე. ველაპარაკები ადამიანს, მე მყავს ადამიანი, რომელიც მაგითი არის მარტო დაკავებული უკვე რამდენიმე წელია და ყველა ვარიანტში ღირს რომ ცადოთ. შენ რო დაახლოებით 2 თვის წინ მიშას წვერში ჭაღარების რაოდენობა და დღემდე შეგედარები და მიხვდებოდი რომ მაგ პროცესში ახლა ეს კაცი, მაგრამ იმასაც ხვდები ამ ეტაპზე შედეგი დაახლოებით როგორი არის. კი. უბრალოდ იმის თქვა მინდა რომ აი სოციალებშიც კი შეიძლება თუნდაც ემიგრაციაზე მუშაობა მაგ ხრივ და არა რაღაცა მაინც და მაინც მსხვილი ვიღაცის ძებნა, არამედ რაღაცა დიდ რაოდენობაზე ეს უბრალოდ ისე მომივიდა თავში. კი, არის ეგ ვერსია, მაგასაც მუშაობთ ხო. მე თუ გინდა ჩემ გამოცდებასაც მათ შორის იმას ვიზავ რა. ეგ ვიცი რომ შენ გაქვს ეგ გამოცდება. მნიშვნელოვანი ამბავი არის. რეალობას რაც შეეხება ორი რამე რაც თვალსაცემი არის, ეგრევე არის ის, რომ ერთი რომ ბევრი თვალსაზრისით უფრო მძიმე სიტუაცია ვიდრე სანამ დამიჭერდნენ იყო, რაც მოსალოდნელი იყო, იმიტომ რომ გასაგებია რომ რეჟიმი რაღაც კონსოლიდაცია ახდენს ძალაუფლების და მთავარი ფაქტორი რაც არის შიში და შიში ადამიანებზე მოქმედებს და ეს გავლენა ჩანს, მაგრამ მეორე მხრივ რაც ჩანს, ასევე რაც ჩემი აზრით პირიქით პოზიტივი არის, რომ ბევრი ადამიანი დაცლილია, მათ შორის პროტესტში ვინც არის ადამიანები, დაცლილები არიან რაღაცა ილუზიებიდან, რომელიც ჯერ კიდე არსებობდა ბევრ რაღაცებთან მიმართებაში. მათ შორის ჩემთვისაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, რაც წლებია ვლაპარაკობდი რა რაღაცა ერთობა და ძალების გაერთიანება არის მნიშვნელოვანი, მაგ მიმართულებითაც ვახედავ, რომ რაღაც ილუზიები თუ კიდე არსებობდა აქამდე, რომ მაგის გარეშე შეიძლება კიდე რაღაც მიღწევა, მაგათად ეგ ილუზიები არ არის. თვითონ რეჟიმი რა ბუნების არის, მაგასთან დაკავშირებით თუ კიდევ იმას რამე ილუზია ქონდა, ეგ ილუზიებიც არ არის. გაცილებით მეტი ადამიანი ვნახე ახლა ამ დღეები და ყოველ დღე შეხვედრები მაქვს პრაქტიკულად, ვინც მელაპარაკება იმაზე, რომ ეს არის რუსული რეჟიმი, რომლებიც მანამდე ფიქრობდნენ, რომ ეს არის უბრალოდ რაღაცა ვიღაცა დიქტატორი, რომელსაც ძალაუფლების შენარჩუნება უნდა და ამის იქით მეტი არაფერი არ არის. ხო, აი მაგ ხრივ რაღაცები შეცვლილი არის კი. არა, ნუ ახლა რო გითხრათ რომ რაღაცა ის პესიმისტურად უყურებთ ხო, ოდნავადაც არ უყურებ პესიმისტურად, ანუ ერთი რაც ხდება მოსალოდნელი იყო და ამას ხედავდი და ჩემს გარდაც ბევრი ხედავდა და ვამბობდით რომ ტრაექტორია აქეთკენ მივდივართ, მაგრამ ისევე მჯერა იმისი, რასაც მანამდე მჯეროდა, რაც ბევრჯერ მithქვამს, რომ ამ ქვეყნიდან რუსეთი არ გამოვა, ეგ არის გამორიცხული ამბავი ბევრი მიზეზების გამო. ყველა სიმპტომი ამ გზაზე დამძიმების, რაც კრემლის წიგნში ეწერა, ივანიშვილმა პრინციპში გამოიყენა. მას ერთადერთი დარჩა ქუჩაში ტყვის როლა, რაც რუსეთში არის კონკრეტული პირების განეიტრალების მცდელობის შემდგომ, ოპოზიციის ლიდერები იქნებოდა ეს თუ ჟურნალისტები, მან ასეც მოიშორა პირადი ოპონენტები, როგორც მიაჩნდა. სხვა ყველა აქ დამძიმება, როგორც თქვენ თქვით, აქ სახეზეა ზურა. სხვაობა არის ის, რომ ერთ წელზე მეტია პროტესტი მაინც ქუჩაშია. და პოლიტიკური ძალები დასუსტებული, მაგრამ თან გაძლიერებული, რაღაცნაირი გზების ძიებაზე კონსოლიდირებული. თქვენ დაანონსეთ ციხიდანვე დაგეგმილი შეხვედრების შესახებ. ეს ერთი კვირა ალბათ გამოიყენეთ ამისთვის. რა გამოდის ამ პროცესიდან? აი კონკრეტული შედეგი მაინტერესებს თუ ხედავთ ამას ახლო მომავალში, იმიტომ რომ ხო, თქვენ დაგრჩებოდა შთაბეჭდილება, მეც ასეთ შთაბეჭდილება მრჩება ტელეეთერებში, ყველა თითქოს მზად არის ამ ერთობისთვის და საბოლოო ჯამში შედეგი არ დგას ხოლმე, არ დგება ხოლმე. აი მაინც კონკრეტული ნაბიჯები მინდა. მე შეხვედრები ჯერ არ დამისრულებია, ხვალაც დაწყებული დილის 11-დან მთელი დღე შეხვედრები მაქვს და ზეგინდელი ნახევარი დღეს დაგეგმილი მაქვს და კიდევ ვინც მაქვს დარჩენილი. დიდი სია საკმაოდ ადამიანების, ეს არ არის მარტო პარტიებს ამ პრინციპში დავასრულე, პარტიებთან შეხვედრები მქონდა, პარტიების გარდა არის სამოქალაქო სექტორი, არის უამრავი აქტივისტური ჯგუფები და ცალკეული ადამიანებიც არის. ანუ ყველას მინდა შევხვდე, იმიტომ იქიდან რო უყურებდი, შეიძლება რაღაც არც აქტივისტად თვლიდეს ადამიანი თავს, არც რაღაც ჯგუფს მიეკუთვნებოდეს, არც რაღაც ორგანიზაციას, მაგრამ უსმენ და რამდენიმე ეგეთი იყო და დაჟე იქიდან კიდევაც წერდი კიდევაც, რომ აი რა ვიცი, რაც შეიძლება ხშირად ილაპარაკეთ, იმიტომ რომ ჩანს, რომ რაღაცა გულწრფელობა მოდიოდა ამ ადამიანებისგან, პროტესტანტები არიან, დემონსტრანტები არიან, რომელიც რუსთაველზე არიან, მაგრამ ხან კომენტარს მოვისმენდი, ხან სტუდიაში დაუძახებდი და თქვენთან საუბრისდოს ხედავდი, რომ რაღაც გულწრფელობა მოდიოდა ის, რომ ნაფიქრი აქვს მართლა რაღაცებზე, ჩანდა, რომ მართლა გაბრაზებულია, მართლა რაღაც დაუგროვდა სათქმელი და უნდა რომ თქვას და იქიდანაც ვეხმარებოდი ხოლმე, რომ აი რაღაცა იქნებ ხშირად გამოშთე და იქნებ ხშირად ილაპარაკო. ან ყველა ეგეთ ადამიანს მინდა შევხვდე და დაველაპარაკო. რაც ჩანს და რაც ჩანდა იქიდან და რაზეც ახლა ყველას ველაპარაკები, არის რაღაცები, რაც ჩემი აზრით აკლია ამ პროცესს, რომელიც ამ პროცესს გონია, რომ თუ გავაჩენთ ამ რაღაცებს, ამ პროცესს გამოაცოცხლებს და აი ხშირად რაც ისმის, რომ პროტესტი ასად არ წასვლა და ბრაზი ისევ არ უბრალოდ ხალხის სახლში ზის და რაღაცა, აი გონია, რომ აქ ხალხს ქუჩაში გამოიყვანს. ბევრი რამე შემიძლია ხა ჩამოთვალოთ, არ მინდა მთელი ეთერი მაგაზე ვილაპარაკო, იმიტომ რომ მაგაზე მინდა რომ მე რაღაც საჯაროდ მოვყვე კიდე ამ შეხვედრას დავამთავრებ, მაგრამ შემიძლია ორი რამე გითხრათ, რაც ჩემი აზრით ყველაზე პრინციპული მნიშვნელობის არის. ერთი არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ საყოველთაო კონსენსუსი არის ზოგად სტრატეგიულ ხაზებზე, ეს არის ის, რომ არ თანამშრომლობთ რეჟიმთან, ეს არის ის, რომ გარედან წრეხი არის მნიშვნელოვანი და ეს არის ის, რომ პროტესტი უნდა გაიზარდოს. ამაზე არის სრული კონსენსუსი, ყველა მაგას იძახის. გარდა იმისა, რომ ვთქვათ, მოთხოვნებზეც ასევე სრული კონსენსუსია, რომ პოლიტპატიურები უნდა გათავისუფლდეს და ახალი არჩევნები უნდა ჩაინიშნოს, რომ მათ შორის რომელიც იქნება ჩვენი წესები და არა რეჟიმის წესებით. რაც არ ჩანს აი ამ სტრატეგიულ ხაზებსაც აკლია ის, რომ ერთი რომ ვერ ხედავთ პროცესში, აი ამ სამ რაღაცას ვაკეთებთ, რავი, აი მეც პირადად ხო, რაღაცა გარეთ კონტაქტებს ვინარჩუნებ, რაღაც პროტესტშიც ვარ ჩართული და არ თანამშრომლობ რეჟიმთან. ამის შედეგი რა არის? წინ მივდივართ, ვიზდებით, ძლიერდებით, თუ ერთ ადგილს ვტკეპნით, თუ პირიქით სუსტებით, ეს პროგრესი არ იზომება. მე სრული განცდა მაქვს, რომ ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში ვიზდებით. ან მგონია, რომ საერთოდ არაფერი არ გავაკეთოთ, ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ვიზდებით მხარდაჭერის თვალსაზრისით, სულ უფრო მეტი ადამიანი არის გაბრაზებული რეჟიმზე. უბრალოდ მარტო ყველაფერს თავი დაანებო, აი სულ თავი დაანებო, რაც ხდება, ადამიანების წამება, ქიმიური ნივთიერების გამოყენება, რუსეთი, ისა, ყველაფერი გვეძებდა და უბრალოდ მეოთხე ვადაზე არიან და შეუძლებელია, რომ ესენი ქვემოთ არ მოდიოდნენ და ჩვენ აქეთ ზემოთ არ მივიდეთ, მაგრამ მაგის მიღმაც მგონია, რომ უბრალოდ ვერ ვაჩვენებთ ამას. ვერ ვაჩვენებთ, წინაპარ პრობლემა მგონია, რომ გზას ვერ ვაჩვენებთ, გზა და გზა, რომ ჩვენ ვიზდებით და რასაც ვაკეთებთ, ეს არის სწორი. მაგის ჩვენება და ილუსტრირება, საჯარო დემონსტრირება მგონია მნიშვნელოვანი. ადრეც მითხოვს, ბევრჯერ რომ ჩვენ ყოველჯერზე როცა ქუჩაში ბევრი გამოდივართ, ხალხი იმუხტება, ხვდება რომ აუ ეს პროტესტი ასაცაცოლა, ისევ ესე ვართ, ოღონდ როგორც კი რაღაცა პერიოდის განმავლობაში დიდი აქცია არ არის, რაღაცნაირად ჩავქიმავთ ხოლმე და ისე ქვემოთ მივდივარ და ჩვენ გვაქვს მოსაფიქრებელი გზა. მე მაქვს რაღაცა იდეები, ხარ მინდა მაგის მოყოლა, მაგრამ მოსწა ფიქრობ გზა როგორ შეიძლება მოვახდინოთ საჯარო დემონსტრირება იმისა, რომ ჩვენ ვართ უმრავლესობაში, იმიტომ მთავარი ტყუილი მათი არის ის, რომ ვითომ ისინი არიან უმრავლესობაში და ჩვენ ვიზრდებით. აუ ეგ არის გონია რომ ერთ-ერთი სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს მაგას რომ ეს მოვახერხოთ და დავასრულებ ბარ მეორეს უკვე მე იმას ვქნა. მეორე ამბავი არის ბოლო ფინალური აქტი არის გაუგებარი. ანუ ჩვენ კი ვიძახით რომ რეჟიმი ჩამოიშლება, ოღონდ ეს რეჟიმის ჩამოშლა რა არის? როგორ შეიძლება მივხვდე რომ ეგ ხო მართლა რთული ამბავია, რთული ამბავი გაგებით რომ ესეთი რეჟიმები შეიძლება ხო არ ჩამოიშალოს, აი საერთოდ არ ველოდე და უცებ ჩამოიფშნა, ხო საბჭოთა კავშირი დაიშალა ეგრე ხო? ან შეიძლება რაღაცა პერიოდი გაგრძელდეს და ისე რომ ისინი მუდმივად არიან მაგის დემონსტრირების იმაში რომ ჩვენ მყარად დგავართ, ეს არის შეკრული გუნდი, პირიქით რაღაცა გედმეტად ზალადობს და განახებს თავხედურად რომ აი რაც უნდა ყველაფერი გაუვა, სულ მაგას გაჩვენებს და უცებ შეიძლება ჩამოიფშნა რა. მნიშვნელოვანი არის ადამიანებს ესმოდეთ როგორ მიდიხარ მაგ წერტილამდე, რა არის აი ეს რაღაცა ჩამოფშნის, ჩამოშლის მომენტი რა არის და მანდაც მე მგონია და რასაც ახლა ველაპარაკები ამ დღების განმავლობაში ყველა მაგაზე მეთანხმება რომ საბოლოო ჯამში ეგ არის ისევ ქუჩაში რაც შეიძლება მეტი ადამიანი. ანუ სხვა არაფერი არ აქვს, ეს არის ქუჩაში ბევრი ადამიანი. ერთ-ერთი სადაც ეხლაც კიდე დავიჭირე რომ ვიღაცებს ვცდებოდი არის ის რომ მაინც გაურბით იმისკენ რომ აი ქუჩაში ბევრი ადამიანი რომ გამოვა, რაღაცნაირად მიდიან იქ რომ ეს ბევრი ადამიანი რაღაცაში უნდა გამოიყენო, რაღაცა უნდა გააკეთებინო ამ ადამიანებს და ხო აი მან ვცდებით ვიღაცებს, მაგრამ მგონია რომ მაგის გასწორება შესაძლებელია, იმიტომ რომ სინამდვილეში რა ბევრი ლიტერატურა წავიკითხე მათ შორის, იქაც ვკითხულობდი, თუ კი რამე არსებობს ამ თემაზე, ყველაფერი მაქვს წაკითხული მოკლედ რა და ჩვეულებრივ მეცნიერებაა და არაფერი სხვა არ არის. საბოლოო ჯამში მთელი სტრატეგიის სამოცანა არის ის, რომ შენ გამოყავს, გამოვიყვანეთ აი კითხვა რო არის ხომ რაღაცა 200,000 ვიყავით და არე 200,000, რა 200,000-ვე ბრუნდებით უკან სახლში და ვიწყებთ მუშაობას იმაზე, რომ შემდეგზე ვიყოთ 300. არ ეყოფა 300, 600,000 ბრუნდებით სახლში და ვიწყებთ მუშაობას იმისაზე, რომ შემდეგზე გამოვიდეთ 400. არ ეყოფა 400, ბრუნდებით და მანამ სანამ რეჟიმი არ გაჩერდება და რეჟიმი არ ჩამოიშლება. სხვანაირად შეიძლება კი დაუხსნა, არ ვიცი იმიდან. ოპერიდან თავისუფლებამდე არ იყო რა ედონება, ფილარმონიიდან თავისუფლებამდე უნდა გამოვიდეთ. ყველა მაგაზე მუშაობთ. ფილარმონიიდან თავისუფლებამდე არ იყო, თესეუდან თავისუფლებამდე. თესეუ არ ეყოფა ვაკის პარკიდან თავისუფლებამდე. ვაკის პარკიდან თავისუფლებამდე არ ეყოფა. საქმე არის ეგ. გამოდივარ დელისიდან თავისუფლებამდე, მე შეიძლება თავი დავდო, ბავშვები დავიფიცო და ყველაფერი შეიძლება დავდო. დელისიდან თავისუფლებამდე თუ გამოვალთ, დედა აღარ ეყოლებათ. აი შემიძლია თავი დავდო. არაფერი სხვა არ არის საჭირო, მარტო ეგ არის საჭირო. და კიდე გავიმეორებ, რომ ეს არა ჩემი ამბავი, ეს არის ჩვენი მეცნიერება და შესწავლილია დათვლილია პროცენტებში საშუალოდ რა რაოდენობის ადამიანო გამოიყვანო, რომ რეჟიმი გააჩერო ქვეყანამ და რეჟიმი ჩამოიშალოს. და დელისთან თავისუფლად თუ გამოვალთ, ჩათვალ და დამთავრებულები არიან ეგრე. ოღონდ ეგ არის საქმე, ეგ არის ამოცანა. ყველა უნდა ვიყოთ მაგაზე გადართული. ყველა მედიაც მათ შორის და ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც რაღაც ავტორიტეტი გააჩნია სოციუმის რაღაცა ნაწილში, ყველა მუშაობთ მარტო მაგაზე. ერთმანეთს კი არ ვასწავლით. ეხლა რასაც იქიდან ჩანს გვერდიდან არის, რომ ერთმანეთს ვარიგებთ ჭკუას რა არის საკეთებელი. და არავის ეგ არ არის ამბავი. ამბავი არის ყველა მუშაობთ იმაზე, რომ რაც შეიძლება ბევრი ხალხი გამოვიყავთ. რაც გინდა ისაკეთე. მე მასწავლი რა არის გასაკეთებელი. მე მასწავლი რომ პირობითად ახლა ყურში მოხდა, იმიტომ რაც მე ინფლაციაზე მაქვს ნალაპარაკები და ფასების და პრობლემა არის და ხა შოუს დგამენ ესენი რომ ვითომ ახლა ფასებს ებრძვიან, მაგრამ ასე მაგაზე მაქვს ნალაპარაკები, მაგრამ ვიღაცას თუ ჯერა რომ ფასებზე ლაპარაკი, მაღალ ფასებზე ლაპარაკი ხალხს გამოიყვანს ქუჩაში, ილაპარაკოს მაღალ ფასებზე და გამოიყვანოს ხალხი ქუჩაში. რა მნიშვნელობა არ აქვს, თავარი ხალხი თავარი სტრატეგიაზე შეთანხმებული მესიჯი არ არის საჭირო ზურა. მე მგონი რომ მაგ ნაწილში არ არის. კონსოლიდირებული მესიჯები შეიძლება ქონდეს სხვა საკითხებზე მიმართებაში, მაგრამ თუ ხედავს ვიღაცა და ჯერა მაგის რომ ხალხს ეს გამოიყვანს, პირიქით ამბავია, მე მგონი ბევრი სხვადასხვა რაღაცები ვცადოთ რა. მე მგონი რომ მთავარი შიშის დაძლევა არის. მე ვაპირებ რომ მაგაზე ვილაპარაკო. ოღონდ ადამიანებს ვილაპარაკო და არა ვიღაცას ვასწავლო, ჭკურო შენც მაგაზე ვილაპარაკებ, მაგრამ თუ მე ამაზე ვილაპარაკებ, ვიღაცა სხვაზე ვილაპარაკებს, ვიღაცა და რა ვიცი 200 რაღაცაზე ვილაპარაკებ, ხო გამოჩნდება, მაგრამ ეგ ხო მართლა გასაკეთებელი ხო გამოჩნდება, რომ თურმე ამაზე კი არ არის საჭირო ლაპარაკი. აი ამაზე არის საჭირო ლაპარაკი და ამას გამოყავს ხალხი ქუჩაში. ოკეი რა, უფრო მეტი ადამიანი ლაპარაკობს მაშინ მაგ თემაზე. თუ გამოჩნდება რომ თქვენს ეთერში არის ამაზე ლაპარაკი ნიშნული ამას გამოყავს, თქვენს ეთერში ვილაპარაკებ ამაზე, მაგრამ თუ გამოჩნდება თქვენს ეთერში ამაზე ლაპარაკს აზრი არ აქვს, მაგრამ TikTok-ს თუ ჩართო, TikTok-ზე ლაპარაკს აქვს აზრი, მაგას გამოყავს. მაშინ გავიგებ რომ მე უნდა ჩართო TikTok-ი და TikTok-ზე უნდა ვილაპარაკო. აუ, ეგ არის ჩემი აზრით საკეთებელი. მთავარი არის და გონია რომ ეგ არის შეთანხმებადი. რომ მაგაზე შევთანხმდეთ, რომ მთავარი ამბავი არის ქუჩაში ხალხის გამოყვანა და ყველა უნდა გადავერთოთ მაგაზე, ეგ უნდა იყოს ჩვენი საქმე. და ერთმანეთს კი უნდა ვასწავლოთ რა უნდა აკეთო ამისთვის. უნდა ვაკეთოთ და ვანახოთ ერთმანეთს, რომ შენ რომ მაგას აკეთებ, მაგას არ გამოყავს ხალხი ქუჩაში, მაგას აზრი არ აქვს. ეს არის საკეთებელი, ამას გამოყავს ხალხი ქუჩაში. ზურა, შენ თქვი ახლა ასეთი თეზა, რომ შენ ხარ დარწმუნებული, რომ ქვეყანაში ქართული ოცნების და ივანიშვილის რეჟიმით უკმაყოფილოთა რაოდენობა იზრდება. კი. მეც ასე ვფიქრობ. ბევრი მიზეზი არსებობს ამისთვის, მათ შორის ეს მიზეზები უკავშირდება თავად ქართული ოცნების შიგნით ივანიშვილის მიერ დაწყებული წმენდისა და რეპრესიების რაღაც 37 წელო, უფრო რბილი, მაგრამ მაინც ეტაპს და ფაზას. შეუძლებელია ეს ნეგატიურ გავლენას არ ახდენს, ეგ უშინ დგა მაგალითად სუსის უფროსთან დაახლოებული სინოდის ერთ-ერთი წევრი მიტროპოლიტი და ყვებოდა, რომ აი მეტი რა უნდა, მეტი ერთგულება როგორი უნდა წარმოვიდგინოს ადამიანმა მისი სახელის ხსენების დროსო ფეხზე დგებოდაო ლილუაშვილი და ამბობდა ჩემი მასწავლებელი, ხო? პედაგოგი. გაუგნებულია ხალხი. ეს გაუგნება ცოტა ხანში გადაიზრდება ძალიან დიდ უკმაყოფილებაში, მას შემდეგ რაც მიხვდებიან, რომ ეს რაღაცა ცუდი ბიჭის კობახიძის თამაშები კი არ არის, უბრალოდ ეს წესი, ალგორითმი არის ამ ტიპის ტოტალიტარული რეჟიმების ფუნქციონირების, მაგრამ იმავე წიგნებში ისიც წერია, რომ ყოველთვის დრო არ მუშაობს ხოლმე დემოკრატიულად განწყობილი ხალხის ან უკმაყოფილოდ განწყობილი ხალხის სასარგებლოდ, იმიტომ რომ ეს სისტემებიც კითხულობენ ამ წიგნებს, არ ეტყობა ბევრ მათგანს, მაგრამ ვინც ყავთ მრჩევლებთან, ბად დარწმუნებული ვარ, რომ ამ ხრივ აქვთ გარკვეული ცოდნა დაგროვილი. რომელიც ამბობს, რომ ამ სისტემამ რაც შეიძლება მაქსიმალურად უნდა შეზღუდოს ყველა ის რესურსი, რომელმაც შეიძლება ორგანიზებული ძალა კვებოს არა მარტო ფინანსურად, არამედ სისტემურად, რომელიც შეიძლება გახდეს მამოძრავებელი, მაორგანიზებელი, მაკონსოლიდირებელი ელემენტი. ეს შეიძლება იყოს მედიები, ეს შეიძლება იყოს აქტიური მუშაობა საიმისოდ, რომ ოპოზიცია ვერაფრით ვერ გამონახოს საერთო ენა, თუნდაც რაღაც ერთ სტრატეგიულ შეთანხმებაზე. ეს შეიძლება იყოს დაშინების მეთოდები, რომელიც იმუშავებს ეფექტურად და ამ ხალხის უკმაყოფილებას, ვიხმარ ამ სიტყვას, შედენის ქუჩებიდან, ტროტუარებიდანაც და სოციალური ქსელებიდანაც კი სამზარეულოებში და ზოგიერთი უკვე იქაც გაჩუმდება. აი ამ რაღაცა ნაწილს გადევნის საქართველოდან. ამ ყველაფრის გათვალისწინებით შეიძლება, რომ იმედიანად ვიყოთ განწყობილი, რომ ჩვენ გვაქვს დრო იმისთვის, რომ ეს უმრავლესობა ამ ქვეყანაში შენარჩუნდეს როგორც აქტიური კაპიტალი ცვლილებებისთვის. კი, ჩემი აზრით სასახად. ერთი რაც მნიშვნელოვანია და რაც რაზეც არ ხდება ხოლმე ხაზგასმა, ეგ არის ჩემი აზრით ერთ-ერთი ცდარი აღქმა, რომელსაც ადამიანებს ეშინიათ, რომ ხალხი გარბის ქვეყნიდან, წარმოდგენა აქვთ იმაზე, რომ მარტო რეჟიმთან დაპირისპირებული ხალხი გარბიან. ეგ არის სრული სისულელე. ნებისმიერ შეუძლია გარშემო მოიკითხოს ამ წუთის მდგომარეობაში შეიძლება პირიქითაც იყოს ქოცები უფრო მეტი, ანუ ქოცების ხარდამჭერები უფრო მეტი გარბოდნენ, ვიდრე წინააღმდეგობაში ყოფი ადამიანები. ყველა გარბის. ის რო გარბის, ის უბრალოდ ჩვენ გარშემო ჩვენ ხედავთ მარტო იმ ადამიანებს, ვისთანაც ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია და ეგ აჩენს მაგ აღქმას, რომ თითქოს ადამიანები ვის პერსპექტივას ვერ ხედავთ, მარტო ეგ ადამიანები გარბიან და არ არის ეგრე. ერთ-ერთი პრობლემა რეჟიმისთვის, მთავარი პრობლემა შეიძლება ერთ-ერთი მთავარი პრობლემა იყოს ის, რომ ამ წუთის მდგომარეობით და უკვე დიდი ხანია ეს ეგზადება, ამ ქვეყანაში ყველა უბედურია. ყველა უბედურია. ანუ ბედნიერები არც ისინი არ არიან. გასაგებია, რომ იქით არის რაღაცა კონტინგენტი, ესეთი რაღაცა ხამი, ქაჯი კონტინგენტი, რომელმაც რაღაცა ბევრი ფული იშოვა და ხო და რაღაცა, არ ვიცი, რაღაცა ევროპის რომელიღაც კებაში წავა, რაღაცა გაერთობა, რაღაცა და ამითი იმას შეება რაღაცა ბედნიერების განცდას იჩენს, მაგრამ ეგ ყველაფერი ზედაპირული ამბავი. სინამდვილეში ამ ქვეყანაში ამ წუთის მდგომარეობით ეს დიდი ხანია გრძელდება, ყველა უბედურია. ადრე იყო ხოლმე რომ რაღაცა მეც მithქვამს, რომ რაღაც გაჭირებული და უბედური ადამიანი თუ გინდა ნახო, მეტროში უნდა ჩახვიდე და მეტროს ვაგონში რომ იმგზავრებდი, ნახა. ეხა აღარ აქვს მნიშვნელობა არც მეტროს, არც საზოგადოებრივ ტრანსპორტს ნებისმიერ იმას, ქუჩაში ანუ ადამიანები აღარ არის სამეზობლოში, უბანში, ეზოში, არავინ ბედნიერი არ არის, არავინ კმაყოფილი არ არის, ყველა არის დაგრუზული, ყველა არის უბედური და ყველა ელოდება გამოსავალს. მათ შორის სისტემის მსახურები რო არიან, ფორმიანი მსახურებიც კი რო არიან, ისინიც ეგრე არიან. მე ხო ეხა შეხება მქონია, რა ვიცი, დაწყებული, არ ვიცი, იმითი ბადრაგი, სხვადასხვანაირი ბადრაგი, სხვადასხვანაირი პოლიცია, ყველასთან მქონია შეხება რა. და ისიც ვიცი, რომ ხა მაგ ადამიანებს რაღაცა ის რომ დავალება რომ იცე, დამამტვრევენ თავყბას. მაგრამ მანამ სანამ ეგ დავალება არ აქვს, ესენი ჩვეულებრივ ადამიანად გელაპარაკებიან და არაფერი ყველა ერთ და იგივეს მე მეკითხება ყველა ერთ და იგივეს, რომ როდის გვეშველება და რა გვეშველება. ყველა ფორმიანი ადამიანები და ისინიც მართლა საშველი არიან. ანუ ყველა მართლა საშველი არიან. სინამდვილეში ეს ახლა ლილუაშვილი რადგან ახსენე, უბრალოდ მაგას მინდა რომ დაუკავშირო. რასაც ხშირად ვამბობთ, რომ ეს არის რაღაცა შიდა ამბავი, მე არ მგონია რომ არის კლანების დაპირისპირება, არ არის კლანები შინი აღარ არსებობს, უბრალოდ ივანიშვილი ასუფთავებს რაღაცებს, მაგრამ ივანიშვილის შემთხვევაშიც რატომღაც საუბარს ვამთავრებთ იმაზე, რომ რაღაცა ეჭვიანია, ეს ახასიათებს და მართლა ეგრე, ანუ ეჭვიანია მართლა ეგ ახასიათებს დიქტატურებს, ახასიათებს დიქტატურებს, რომელიც ამ სტადიაში არის, მაგრამ რატო ახასიათებთ? იმიტომ ახასიათებთ, რომ ხედავენ და ზომავენ და და იციან რომ ყველა უბედურია. ხედავენ და ზომავენ და იციან რომ ხალხის უკმაყოფილება სულ მზარდია. ხედავენ და იციან რომ მათი მხარდაჭერა თუ რამე არსებობდა კიდევ უფრო ქვემოთ მოდის. და ერთადერთი რაც რჩებათ არის ეს კუნთები და ფული რომ ვიღაცები დააფინანსონ, ძალაუფლება ესე შეინარჩუნონ და მეორე მხრივ ეჭვები მაგიტო ჩდება. იმ ხელა უკმაყოფილებას ხედავენ, რომ ფიქრობენ რომ ვიღაცას თუ დაუგროვდა რაღაც საკმარისი რესურსი, ჯერ ვიღაცებმა ვერავინ რომ მოახერხა რომ ეს გამოიყენა, მაგრამ ამათმა რო ააფეთქონ სიტუაცია შეიძლება გამოიყენონ და მაქედან მოდის მერე ეს ეჭვიანობა და მაქედან მოდის ლილუაშვილების და ღარიბაშვილების და ვიღაცების ციხეში და ბევრი არიან. ეს არ ჩანს ეხლა მე ხო იქ რო ვიჯექი იქ გაქვს, ანუ რაღაცებს რაღაც ინდიკატორები გაქვს, რითიც ხვდები იქ რაღაცა სიტუაცია როგორ იცვლება რა. მაგალითად, მე ვიყავი დერეფნის ბოლოში, ანუ ჩემზე შორს მარტო ჩემზე ზემოთ იყო სააკაშვილი. მე 20-ში ვიყავი, მის მერე 22 იყო რა დერეფნის ბოლოში. მე რო დამიჭირეს, ჩემთან მაგალითად ეს ბალანდა საჭმელი ვიცოდი რომელ საათზე მოდიოდა, თქვა დილით რომელ საათზე მოდიოდა, შუადღეს რომელზე მოდიოდა, საღამოს რომელზე მოდიოდა. დაჭერები და რაღაცები რო დაიწყო, ქოცების დაჭერას გულისხმობ რა. ანუ ვატყობდი როგორ ივსებოდა რა ციხე, იმიტომ ჩემთან ბოლოს უკვე რაღაცა 45 წუთით უფრო გვიან მოდიოდა. და მე რასაც მივხვდი იყო ის, რომ ესენი ბევრ ხალხს იჭერენ, ანუ არ ჩანს უბრალოდ, ანუ ვიღაცებს ქვედა დონეზე იჭერენ და რავი სიტყვაზე ერთი კვირა უზით, მერე ეს ვიღაცას დაადებს ხელს, მერე იმას იჭერენ, მერე ის უზით, სანამ არ ავლენ რაღაცა მინისტრის მოადგილემდე, მანამდე არც სუსი ატარებს ბრიფინგს და არც გენპროკურატურა ატარებს ბრიფინგს, როცა ავლენ ვიღაც მაღალ ჩინოსანზე, მერე ბრიფინგით გასცობენ, მაგრამ სანამ ბრიფინგი იქნება იმის თქმა მინდა რომ გავსებულიყავთ ვიღაცებს იჭერენ და ესენი ვიღაცებს ადებენ ხელს და სანამ არ ავლენ ზემოთ ეს არის. ხო და ეგ ყველაფერი არის იმის გამოძახილი, რომ იმათ ჩვენზე კარგად იცის. იციან რუსებმა და ივანიშვილმა სინამდვილეში რა რეალობა არის ქვეყანაში, რა უკმაყოფილება, რა მასშტაბის უკმაყოფილება, რამდენად გაბრაზებული ადამიანები, ისიც ზუსტად იციან მაგათმა, რაც აქედან არ ჩანს ხოლმე, რომ ვინც გარბის, მარტო ჩვენები არ გარბიან, მაგათი ყოფილი მხარდაჭერებიც გარბიან. თუ გარბიან, იმიტომ რომ ეხა მით უმეტეს ამ დაჭერების და იმის ფონზე ვის სად მიადგებიან და რაზე დაიჭერენ, კაცმა არ იცის. ამიტომ კი მე მაგნაწილში ის რომ ეს მუხტი არ სულად და ჩვენ უმრავლესობაში ვარ და ორჯერ მეტი ვართ მინიმუმ ვიდრე იქით დარჩენილი ვიღაცები და იქით დარჩენილი ვიღაცები ვინც არიან იმათშიც დიდი ნაწილი შიშის გამო არის ხა დარჩენილი და შიშს თუ მოხსნი და ეგეც არც შორის ერთ-ერთი სტრატეგიული ხაზი იყოს ის ხალხი მინიმუმ შუაში გადმოიწევს შეიძლება აქეთ ჩვენს კი არა ქუჩაში შეიძლება არ გამოვიდეს საპროტესტოდ მაგრამ შუაში მაინც დადგება როგორც კი შიშს დაძლევ. მაგნაწილში მე პრობლემას ვერ ხედავ. ეგ არ მგონია რაზეც წეღან ლაპარაკობთ აი საერთო სტრატეგიის შეთანხმება და რაღაცები ეგ უფრო მგონია რომ არის გამოწვევა რა მაგას თუ მოვახერხებთ მე მთავარი მათ შორის არის ერთობის შეკრა, მათ შორის ძალების გაერთიანება, მაგიტომ მგონია რომ ჩემთვის მთავარი გამოწვევა არის შიში. აი რო მაგიტომ დავიწყე რომ მითხარ რომ აი რაც დავინახე ისა რომ ეს შიში უფრო გაძლიერებული არის. ჩანს რა. ამ შიშის გაძლიერებას ისინი ცდილობენ, მაგრამ რესურსი პრინციპში რა დარჩათ, ყველაფერი სცადეს. აი მე მგონია მაგაზეც ვიტყვი რა, მგონია რომ უკვე მაგ თვალსაზრისით უკვე პიკში არიან. იმიტომ ეხლა მაგის შემდეგ რაც დარჩა, რასაც რუსთაველზე ადამიანებს უხსნიდი ეს დღეების განმავლობაში არის ეს რომ ტროტუარის დათმობა უკვე წარმოუდგენელი ტროტუარის დათმობა ნიშნავს რომ უკვე სახლში ხარ. ანუ სახლში შეგაგდეს და მიგიყვანეს იქ რომ სახლში რაც გინდა ის საკეთი არის. როგორც კი ჩვენ სახლში შევალ და ტროტუარზე აღარ დავდგებით, ეგ ნიშნავს რომ შემდეგი ეტაპი, ამიტომ სახლში შევალ რას გავაკეთებ? უბრალოდ ბუნებრივი მდგომარეობა რა იქნება? თუ მართლა გაგვწიეს სახლამდე, ბუნებრივი მდგომარეობა იქნება რომ ყველაფერს რასაც რუსთაველზე ვანთხევთ კი არა და რაღაცა უღრით ამ იმას, ამას ყველაფერს გადმოვანთხევთ სოციალურ ქსელებში. მთელი პროტესტი გადავა სოციალურ ქსელებში, იქ იზაც არის და ვერ თუ არ ეს იქნება და შემდეგ ნაბიჯი ინტერნეტსაც აკრძალავენ. ხო, მაგის თქმა მინდა. რომ რუსეთმა ეს გაიარა და ბელარუსმა ეს გაიარა. ტროტუარის შემდეგ მოდის უკვე სოციალური ქსელები, თუ ვინმეს გონია რომ დარჩება Facebook-ზე ან YouTube-ზე ან TikTok-ზე ან Instagram-ზე და იქ გააგრძელებს რაღაცას, ვერ ამ ტროტუარზე დგომა და ტროტუარის დაცვა მაგიტო არის მნიშვნელოვანი, რომ ის თავისუფლება რაც გვაქვს იქ ის მაინც შევინარჩუნოთ. კი ბატონო, მაგრამ შიშის გაძლიერების აი ისეც ასაცილო ამბავი მგონია რომ ამჯერ რომ იქიდან გავწევთ. შიშის გაძლიერების მცდელობად არ აღიქვამ თქვენს ორ დღეში დაბარებას სასამართლოში ახალ საქმეზე და ხო კი ხო, მე როცა დამიჭირეს აი მათ შორის ეს ბრალო წამომიყენეს, მაშინაც იქიდან გამოვაგზავნე დავწერე რომ გასაგები ამბავი ჩემ შემთხვევაში. მარტო ჩემ მე არ მეხება ოღონდ ეს არ მეც ეხება ლაკასაც ეხება, ვაშაძესაც ეხება, ნიკებსაც ეხებათ და ვიღაცებს ვინც ხა შეიძლება ციხეში არ არიან გარეთ არიან, მაგრამ იმათაც ეხება, ნელოსაც ეხება მაგალითად ჩემ ეს მამუკასაც ეხება და ბადრისაც ეხება ეგ ამბავი. ეხლა ჩვეულებრივ მარტივი გზავნილი რომ რავი, ან გაჩუმდებით, ან ქვეყნიდან წახვალთ, ან თუ არა და ნუ ციხე გელოდებათ რა და მათ შორის ციხე გელოდებათ არა რაღაცა სიტყვაზე 7 თვე და 1 წელი და რაღაცა, არამედ 7-დან 15 წლამდე რა და რავი თქვენ გადაწყვიტეთ ეხლა გინდათ თუ არა და 7 და 15 წლამდე მე ხო ვიცი რა განცდა არის, იმიტომ რომ მაგ რაღაცებზე ფიქრობ რა, იქ რო ხდები, პირველი მაგას ფიქრობ ეხლა. თავიდან რომ დამიჭირეს იქ პირველი დღეები მეტი არაფერზე არ გიფიქრია, რომ ოკეი, 7 თვე გასაგებია, მაგრამ თუ დამიდგა რეალობა 7 თვე კი აღარ არის და 7 წელი არის და 7 წელი კი აღარ არის და 12 წელი არის და 15 წელი არის, მაგ შემთხვევაში ვიღებ თორე იგივე გადაწყვეტილებას, ეგეთ რაღაცებს ხარშავ ეგრევე და თან ძალიან სწრაფად მიდიხარ ერთადერთ ლოგიკურ დასკვამდე, რომ რავი, თუ ეს გადაწყვიტე, რომ რავი, ამ გზას დაადექი, იქ ლიმიტი არა გაქვს, რავი, 15 წელი იქნება, რამდენი წელიც იქნება, სულ რო უვადო იყოს. ხო, იმიტომ სხვა შემთხვევაში სუსტი წერტილი გაქვს. თუ რუსებმა იციან, რომ შენ რავი, 5 წელზე გატყდები, ან 10 წელზე გატყდები, 15 წელზე გატყდები, მაშინ გადი გარეთ და გაჩუმდი და გაანებე თავი, იმიტომ რომ თუ იციან, რომ სუსტი წერტილი გაქვს, დაგიმთავრებენ მანდ, რას გიპოვიან და მაგ წერტილზე დაგიმთავრებენ. ამიტომ აზრი არ აქვს რამდენი რაღაც გადახაშა, რომ ოკეი, რავი, იცი რომ 15 წლის მერე რავი, საკუთარ რო გამოხვალ იქიდან საკუთარი შვილები შეიძლება ვეღარ იცნო და სხვა უცხო ადამიანების გაცნობა მოგიწევს ხელახლა. ფიქრობ ეგეთ რაღაცეებზე რა, მაგრამ სხვა ეგ ბრძოლა არის, ეგეთი ბრძოლა არის. სხვანაირი ბრძოლა არ არსებობს, ან ხარ ამ ბრძოლაში, ან არა ხარ, მაშინ უნდა გაჩერდე. აი ეგ გზავნი ჩემთვის გასაგები იყო, ისე დაწვრილებული ლაკასთვისაც გასაგები იყო და ვაშაისო ნებისმიერი ნიკებისთვისაც და ბადისთვისაც და მამუკასთვისაც, რომ მაგას გეუნებია, რომ ან გაჩუმდი, ან წადი ქვეყნიდან, ან თორა და ნუ რავი, ეგეთი პერსპექტივა გელოდება. ეხლა რაც მითხრეს მათ შორის ეხლა ესე არ დაუმარცვლიათ, მაგრამ ეს პასპორტის ჩამორთვევა და გირაოს ჩამოკიდება და პირადობის წართმევაც, ნუ მესიჯები რაც მოვისმინე იყო ეგ, რომ იმის გამო რომ არ გავჩერდი რომ გამოვედი რაღაც ეს ბრიფინგი ჩავატარე, მაგას მოყვა ეს, იმიტომ შეიძლება პარასკევსო გაეკეთებინათ, ან შაბათს გაეკეთებინათ, ორშაბათს დილით გაეკეთებინათ, ზუსტად ბრიფინგი იყო 3 საათზე და 2 საათში დაიწყეს ზარები და ატეხეს და პლუს პროკურორი მოვიდა, სულად მომზადებელი იყო. იცოდა ერთადერთი რომ გირა უნდა წარედგინა, მეტი არაფრის აზზე არ იყო საერთოდ რაზე. ჩემზე ლაპარაკობდა ზოგად რაღაცეებში, რომ მე არა ვარ კანონმოჩილი მოქალაქე და თურმე ნასამართლე ვიყოფილი ვარ, ორი დღის წინ გამოვედი ციხიდან და ეგ მეტი არაფერი არგუმენტიც არ ქონდა. ეხლა გზავნილი არის ეგ, რომ თუ დამჭირდა, რატო უნდა ეთქვათ საერთოდ ეგ, მაგრამ ეგ მითხრეს, აი ესე მითხრეს, რომ ხო იცი, თუ დაგჭირდაო, არ არისო პრობლემაო, რაც მოგცემთო რა. რაც ნიშნავს იმას, რომ ეხლა თუ მივალ და ვეტყვი, რომ ვსო წავედი დასვლა მინდა ქვეყნიდან. კარგად იყოს ეს ქვეყანა, მიხედო ყველა თვით ვისაც როგორ უნდა საკუთარ თავს, მაგ შემთხვევაში ჩამახუტებენ პასპორტსაც და პირადობასაც და გამიშვებენ. და ეხლა პროსტა სტრასბურგში თუ წავალ შეხვედრებზე, ცხადია რომ არ გამიშვებენ. ხო, რავი ახლა მე მეჭი მაქვს რომ მე ბევრჯერ მქონია ეგეთი რაღაცები შემთხვევები ცხოვრებაში, როცა ხვდები რომ იქიდან მხარე საერთოდ ვერ ხვდება, მე რანაირად ფუნქციონირებ და რაღაც ამ ბევრჯერ მქონია ეგეთი რაღაცები. ეხლა ეგ განცდა მაქვს რომ ვერ ხვდებიან ჩვენ, მარტო ჩემზე არ მაქვს ამ შემთხვევაში, ჩვენ რანაირად ფუნქციონირებთ, ანუ ჩვენი ტვინი როგორ მუშაობს და გადაწყვეტილებას როგორ ვიღებთ, ვერ ხვდებიან, სხვაგან არიან. შეიძლება ფიქრობენ რას, რომ საქართველოში დიდი გარდატეხები მხოლოდ შიდა რესურსების ამუშავების შედეგად ვერ ან ძალიან იშვიათად ხდებოდა. ნუ ყოველ შემთხვევაში საერთაშორისო კონიუნქტურა ყოველთვის მნიშვნელოვანი ან წინაპირობა იყო, ან ხელშემწყობი იყო პროცესების. ისინი ახლა უყურებენ აი ამ დიდ ქაოსს, რომელშიც არის მსოფლიო, ძალიან დიდი ცვლილებები მიმდინარეობს და რა იქნება ეს წონასწორობის ახალი წერტილი, კაცი შვილმა არ იცის არავინ. ახლაც ეხლა ჩვენ უყურებთ პრეზიდენტ ზელენსკისა და ტრამპის შეხვედრას და წინასწარ გვაქვს მოლოდინი იმისა, რომ რაღაცა კონკრეტული მიღწეული ვერ იქნება, იმიტომ რომ მანამდე ელაპარაკა პუტინს, ეხლა უშაკოვის კომენტარი წავიკითხე მისი თანაშემწის, სადაც ამბობს, რომ ცეცხლის შეწყვეტა მოხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ უკრაინა უპირობოდ დათმობს დონბასს, დანარჩენი ყველაფერი რეფერენდუმის ჩატარება, არჩევნები, ეგო დროის გასაყვანად მოფიქრებული წინაპირობებია ზელენსკის მხრიდან, რომ გეგონება თვითონ არ ითხოვდნენ ახალ არჩევნებს და მერე ტრამპიც არა იყოლი ეს ირიბად ამაში და ასე შემდეგ. აი ეს გაურკვევლობა მათ უჩენს შეგრძნებას, რომ მათთვის ფანჯარა გახსნილია ავტორიტარიზმის უკვე ტოტალიტარიზმში გადასაყვანად და მერე უკვე ყველაფერი კუნთებზე და ამ კუნთების უზრუნველყოფაზეა, იმიტომ რომ იმასაც პროტეინი ჭირდება, ესე არ არის მარტივად საქმე. კვება ჭირდება, ფული ჭირდება და ეს ფული ამ ქვეყანაში რაც არ უნდა გამდიდრებულებად გვეჩვენებოდეს, ბევრი ცოტაა. ასეთი სისტემის შესანახად. აი ამ ფასებზე ატეხილი ამბავიც ეგ არის, იმიტომ რომ ხედავენ იქ, რაც ამოდის მათ შორის მათ მხარდამჭერებშიც, ფასების ზრდა ყველაზე მძიმე დაისახება, ანუ ის სოციალური კონტრაქტიც კი, რომელიც პირობითად არსებობდა მდინარე ბიძინას მოსვლის შემთხვევაში მეტნაკლები სოციალური კეთილდღეობის, დაღმარჩია ეს ყველაფერი, უსკრულისკენ მიექანება. ჩემ შეკითხვა სხვა ჩამოთვალე გიო, მაგ ყველა მიმართულებით, ვერც ერთი მაგ მიმართულებით ვერ ხედავ იმათ სადა აქვთ კარტები, როგორც ტრამპს უყვარს თქმა. ანუ მართლა მე გეტყვი სადაც აქვს. ფასებზე ჩემი აზრით ოპონირებას კი არ გიწევ, ჩემს აზრით. მითხარი და მაინტერესებს ანუ აი ფორმულას მაყურებლები ხო, რომლებიც სხვა შორის გადაცემის მსვლელობის დროს ჩემი და მიშას რეპლიკებზე უფროსი გამოიხმაურენ უკვე და მხარდაჭერას მადლობა ყველას რა თქმა უნდა. ამისთვის ვინც უყურებს ფორმულას, გადის კვირის ფორმულას პრომოს ვეძახით ჩვენ, რომელიც არის ამ გადაცემის შინაარს კონცეფციას გამოსახავს და ყველა ჩვენგანის რეპლიკებია იქ და დღეს ველოდებოდი, უყურებდი რა ჩვენ სხვა გადაცემას და ველოდებოდი ჩემ ჯერ სანამ დროება დაიწყებოდა, გავიდა ეს მორიგი პრომო. ჯერ ერთი ვინც იმ პრომოშია, ყველა დაჭერილები არიან, შენ ხარ ახლა გარეთ და მამუკა ხაზარაძე არის საქართველოში ამ მომენტისთვის არ იმყოფება. დანარჩენები და გახარიაც გაქცეული, ნუ უცხოეთში ვერ ჩამოდის, რბილად რო ვთქვათ, დანარჩენები ციხეში არიან ყველა. და შენი თუ მიგიქცევია ყურადღება, დაიზეპირებდი ალბათ იქ ტელევიზორს ბევრს ვერ რა. შენი რომელი ხო რომელი რეპლიკაა ამოღებული, იცი? მე გეტყვი რაც არის რა, იმიტომ რომ უკვე ჩვენც მეც კი არ ვადევნებ ხოლმე ავტომატურად, ხო? შენ ამობ ესეთ ფრაზას. თუ ჩვენი ყველაზე დიდი მნიშვნელოვანი და საერთო მიზანი არის ამათი დამარცხება, ეგ მიზანი ერთობის გარეშე ვერ მიღწევს. კი, მახსოვს, გამახსენებელი. აი ეს ერთობა. აი რომ მკითხე რომ რისი იმედი აქვთ, რა კარტი აქვთო? ჩემი აზრით აქამდე ეს კარტი მათ მაგიდაზე კი არ დევს, მაგრამ ძალიან ეფექტურად მანიპულირებენ ოპოზიციის მხარეს არსებულ კარტებში. ეს არის აი ამ ერთობის მიუღწევლობა. კი. ამაზე თუ შეგვიძლია ცოტა მეტი. კი, მოდი იმაზე დავიწყებ, რაც ახსენე. ფასებზე დავიწყოთ. ერთი რასაც აკეთებენ არის ძალიან იაფასიანი, ძალიან ზედაპირული პროპაგანდა, ანუ საკუთარ პირველ რიგში საკუთარი ვინც შემორჩათ, საკუთარი მხარდამჭერებიც არ ვიცი მაგ ხალხს რამდენად ქვია, მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც რაღაც საკუთარ პაიოკზე ყავთ დასმული და ამითი ინარჩუნებენ, ან ის ადამიანები, რომლებიც ჯერ კიდე რაღაცა ისეთი ზიზღით და იმით არიან წინა ხელისუფლების მიმართ, რომ რაც არ უნდა მოხდეს ნებისმიერ შემთხვევაში მაინც მაგათ ხარეს იქნებიან, მაგათ უბრალოდ აჭმევენ ამ რაღაც ძალიან იაფასიან რაღაც. სიამდეში რაც მოხდა არის ის, რომ ზომავენ ეგენი ძალიან ხშირად. ეხა ახალი წელი მოდის, ახალი წლებისთვის ადამიანებმა რაღაც დანაზოგები აკეთეს, რომ ამ დანაზოგებით თავში ქონათ წარმოდგენილი, რომ რაღაცა ტიპის საახალწლო სუფრას სახლში გააკეთებდნენ, იმიტომ რომ ნუ ისეთი ძალიან მყარად ფესვგადმული ტრადიცია არის ამ ქვეყანაში. მე ხო მახსოვს აი ჩემი მშობლებიც კი რაღაცა ძალიანაც რო გიჭირდათ რაღაცა ბოლო თეთრებს იმაშებოდნენ, რომ რაღაცა აი გოზინაყი ყოფილიყო და რაღაცა ნიგზიანი ბადრიჯანი და რაღაცა აი დედაჩემს ქონდა რაღაც პატარა მენიუსავით მინიმუმი რა უნდა ყოფილიყო და ვალს აიღებდა და იმ მინიმუმს მაინც დადებდა ხოლმე რა მაგიდაზე. ხო და აღმოჩნდა რომ ადამიანებმა რაღაცები დანაზოგები აკეთეს, მაგრამ ფასები ისე არის გაზრდილი, რომ არ ეყოთ რა. ანუ იმ რაღაცაზე არ ეყოთ და ამან გამოიწვია ადამიანების უკმაყოფილება. ეს ხადი ამათმა გაზომეს, ნახეს და რა უნდა მოასწრო ეხლა ანუ ფასების პროპაგანდა უნდა მოასწრო. ხო, ანუ ეს ხო თან თავიდან ბოლომდე სრული იდიოტობა არის და სასაცილო რასაც ლაპარაკობენ და სხვადასხვა შორის აქედანაც ბევრი სისულელე მოვისმინე აქეთა ფლანგიდან, მაგრამ ფასების და არის ამ ქვეყანაში ერთადერთი ინსტიტუტის ბრალი, ეს არის ეროვნული ბანკი. არ ვიცი ძიება არ სჭირდება რა, ეროვნული ბანკი არის ერთადერთი კანონით არის პასუხისმგებელი უწერე ეროვნული ბანკის შესახებ კანონში პირდაპირ წერია, რომ პირველი მთავარი ფუნქცია მისი არის ფასების სტაბილურობის უზრუნველყოფა, რასაც ვერ აკეთებს ეროვნული ბანკი, ვერ აკეთებს ბევრი მიზეზების გამო, მათ შორის იმის გამო, რომ დამოუკიდებელი ინსტიტუტი არ არის, იმის გამო, რომ ამ რეჟიმის მსახურია და იმის გამო, რომ მთავრობას როცა ფული ჭირდება, ეს სხვადასხვა გზებით მთავრობას ფულს აწვდის და მაგის გამო იზრდება ფასები. ცალკე საკითხია, რაზეც კარტელული გარიგები და რაღაცები, რაზეც შევიდა ხალხი და დისკუსია დაიწყეს, მაგრამ ვის შორის არის ყველა, ანუ ვინც არიან, ვისაც თუ ვინმე შეიძლება რაღაცა ტიპის იმაზე მონოპოლია ან რაღაცა კონდეს რაღაცა ტიპის პროდუქტების იმპორტზე, იმიტომ ჩვენ ძირითადად შემოტანილ იმას ჭამთ, ისევ რავი მაგათი ხალხი არიან, ხო, რავი, მე შემომაქვს რაღაცა და თქვენ შემომაქვთ რაღაცა, ხო? პირობითად ვიძახი, ხო? ანუ მთავარი ამბავი არის ის, რომ სინამდვილეში პასუხისმგებელი არის ეროვნული ბანკი, რომელიც ვერ ინარჩუნებს ამ ფასებს ისევ რეჟიმის დამსახურებით, იმიტომ რომ როცა ჭირდებათ ის აძლევს ფულს. მაგრამ იმის გამო რომ მაგაზე მოიგონეს ეს რაღაც ბოდოა, ეხლა რომ გამოძიებას ჩავატარებთ, იქ პაპუაში მაგ კომისიას შევქმნით იმაშიო, პარლამენტშიო და რაღაცა რომ ადამიანებს ანახონ. ხო, ანუ გადაგორების ამბავი არის, ეხლა ეს დღეები, ახალი წლის დღეები უნდა გადააგორონ იმით, რომ ადამიანებს საახალწლოდ გაატანეს განცდა, რომ ვითომ ჩვენი რაღაცა მზრუნველი მთავრობა აი დაიწყო ბრძოლა და ეხლა თუ ხვალდაზე თუ არა, მე კი არა მაქვს საჭმელი ახლა წელს ახალი წლისთვის ესეთი ფასებს დაარებული. ხო, რაღაცას მერე რაღაცა იქნება რა, ხო. ეხლა გამიჭირდა, მაგრამ აი თურმე მიხვდნენ იმათ, მაგრამ იციან რომ პრობლემა არის. ეგ არის მეტი არაფერი, მაგრამ მაგ მიმართულებით იმის თქვა მინდა რომ მათ კარტები ხელში არ აქვთ, რომ ეგ შეუძლებელია რომ გამოსწორდეს. ანუ ამათ სულ დაჭირდებათ ეროვნული ბანკისგან ფული. მათ შორის დაჭირდებათ რომ ვალები აიღონ და სულ უფრო მაღალ პროცენტში აიღებენ წესებს, იმიტომ რომ რეალობა რომელიც ჩვენ აღმოჩნდით, რომელიც რუსებმა ჩააგდეს საქართველო ამ წუთის მდგომარეობით და ეგ მარტო რუსეთის გეგმა შეიძლება ყოფილიყო, ისე ჩვენ ვართ ჩიხი. ეს ყველაფერი ის რომ რაღაცა აქ მდიდარი არაბები ჩამოვლენ და აქ რაღაცაში ფულს დახარჯავენ, რაღაცას იყიდიან, ის რომ ჩინელები რაღაც სტრატეგიული პარტნიორობა გააფორმენ და ჩინელები აქ რაღაცაში ფულს ჩადებენ, ეს ყველაფერი არის ბოდოა. ანუ ბოდოა არის, იმიტომ რომ ეს ქვეყანა მანამ იყო საინტერესო გინდა არაბის და გინდა ჩინელის, მანამ სანამ ეს ქვეყანა მიდიოდა და გეგმაში ჰქონდა რომ ჩვენ გავხდებით ევროკავშირის წევრი. ყველას გაუხარდება აქეთკენ თუ ევროკავშირი შემოვა აქ, აქეთა მხარეს და ახლოს მეზობლად იქნება, ვიდრე ის რომ ზღვით აგზავნე სადღაც ან თურქეთით აგზავნე სადღაც შორს. აგერ ევროკავშირი იქნება აგერ გვერდზე და მათი საქონელი ევროკავშირის საზღვარს გადაკვეთავს აგერ აქვე, სადღაც იქ კი არა, აი აქვე ძალიან ახლოს. ეგ მაგ შემთხვევაში გასაგები იყო რატო შეიძლება ვინმემ საერთოდ ამ ქვეყანაში ფული ჩადოს, თავი რო დაანებო იმას, რომ რაღაცა კორიდორი იყოს და ტვირთებმა აიაროს აზიიდან ევროპისკენ და ეს შემდეგ და ეხლა არაფერი არა ვართ, ანუ ისეთ იზოლაციაში ვართ, არაფერი არა ვართ, ანუ არავის ჩვენ აღარ ვაინტერესებთ. აღქმა დასავლეთის მხრიდან საქართველოს სულ უფრო და უფრო არის, რომ ჩვენ როგორც სუვერენული სახელმწიფო აღარ ვარსებობთ. ჩვენ აღარ საკუთარი დამოუკიდებელი საგარეო პოლიტიკა არა გვაქვს. ვზივართ ამ რუსებს და რუსები გვეუბნებიან ესე ქეთ შვებით ესე, გვეუბნებიან ესე არ ქრათ და არ შვებით ეგრე. ანუ არაფერს არ ვაკეთებთ ისეს, რამაც შეიძლება რუსეთი გააღიზიანო და რასაც ვაკეთებთ, ყველაფერი ისაც რაც არის რუსეთის ინტერესებში და ეს გრძელდება წლებია. ანუ ეკონომიკური პრობლემები ამ ქვეყანაში ყველა შემთხვევაში იქნება. მათ შორის ეხლა რო იღებენ ამ რაღაც სესხები და რაღაცები რაც შემოდიოდა ინფრასტრუქტურაში ფული იხარჯებოდა. ეგ ხო იყო მსოფლიო ბანკი და ეგ იყო ევროპის რეკონსტრუქცია განვითარების ბანკი. ჯერ კიდევ რაღაც დარჩენილი რაც არის აზიისას ვეძახით, რომ ეგეც დასავლური ფული ძირითადად ცხადია მანდაც ის არის, მაგრამ იმის თქვა მინდა რომ რატო უნდა დახარჯო აქ? მით უმეტეს ამ ზანგეზურის ამბავი ისე ლაგდება რომ მგონია რომ სუნიქის დერეფა. ხო, ეხ ინფრასტრუქტურა ის ხო არ არის რაღაც პატარა გზა გავიყვანე ხარ, მან ლაპარაკი არის მილიარდები უნდა ჩაიდოს გზაზე, რკინიგზაზე, რაღაც მილსადენებზე, რაღაცებზე, ყველაფერი იქით თუ დაიწყებს აწყობას, აქეთ მაგას არავინ აღარ გადმოალაგებს, ანუ და მაგრამ უბრალოდ გინდა ხარდამჭერი იყავი ოცნების, უბრალოდ ობიექტურად რო შეხედო, საქართველოს ფული რატო უნდა ჩადო? ანუ აქ რა ჩვენ რო ვიყოთ 60 მილიონი, გეტყოდით რომ იმიტომ უნდა ჩადო, რომ ჩვენ ვარ დიდი ბაზარი და აქ თუ ააშენებ, რა ვიცი, მანქანას თუ გამოუშვებ, აქვე ადგილზე გეყოლება ბევრი მყიდველი. ან რამე რაც გინდა გამოუშვი რა. არა ვართ. 3 მილიონი ნახევარი ვარ და ხალხი კიდე გადის აქედან. ხო, ჩვენ რო ვიყოთ რაღაც მდიდარი ქვეყანა, შეიძლება არგუმენტი იყოს, რომ აქ ფული იმიტომ უნდა ჩადო, რომ ჩვენ ბევრი ფული გვაქვს და რაღაცებს ვიყიდით, მაგრამ ფულიც არა გვაქვს. ანუ ცოტა ვართ და ფული არა გვაქვს, ხო? ხო და რატო უნდა ჩადო? მართლა რომ ჩადო. მე რაღაცა ვიღაცას წერდი იქიდან, რომ ეს რაღაც თუთაშხიაში რომ ეგ ფრაზა ხალხმა იცის მეთქი, რომ აი ფუნქცია დავკარგეთო და თუ რაღაცა მაგაზე ჩასაჭერია თქო, რომ მართლა ანუ ფუნქცია დავკარგეთ ეხლა თვალთა და ხელშუა წაგვართეს ფუნქცია და უბრალოდ გაუგებარი ანუ აქ რა არის საინტერესო ბუნებას გონია რომ ისეთი ადამიანები ვინც ქვეყნიდან გასული არ არის. თო რა მართლა მაგარი ბუნება გვაქვს, რა ძალიან მიყვარს, ის თაც გაქვს, ზღვაც გაქვს, ბარიც გაქვს, უდაბნოც გაქვს, ცხელა, წვიმს, თოვს, ყველაფერი გაქვს, მაგრამ რავი არის ქვეყნები სადაც არის ხა თუ რაღაც თოვლის ნახვა თუ გინდა თოვს ნახავ მთელი წლის განმავლობაში სადაც გინდა ტბა თუ გინდა ტბასაც ნახავ ლამაზ და ზღვა თუ გინდა ზღვასაც ნახავ ლამაზ და ასე შემდეგ. ჩვენს რეგიონში არიან ქვეყნები, რომლის მოქალაქეებსაც მარტივი წვდომა იმ შენთვის და ჩემთვის მოსაწონ კიდე სივრცეებთან არ აქვთ ამ გაგებითაც და დაწყებული ირანი და არაბული რამდენიმე მეზობელი ქვევით მეზობლების გათვალისწინებით, იმათთვის შეიძლება ჩვენი ეს ბუნებაც კი წყლის რესურსები განსაკუთრებით, ლანდშაფტი, საცხოვრებელი სივრცე, გარემო, კლიმატი იყოს მიზიდულობის ტურიზმის ამბავში. შეიძლება დროებით საცხოვრებლადაც ან მუდმივად საცხოვრებლად რაღაცა ნაწილისთვის, მაგრამ მე ამ შემთხვევაში ოპონირებას ამ ნაწილში ვერც მოახერხებ რო დავიწყო, მაგრამ ეს იქნება დივერსიფიცირებას მაგ მიმართულებით, მაგრამ ძალიან მცირე წარმოუდგენელი ამბავი, რომ კომპენსირება მოახდინონ იმის პირდაპირ გაგებით ქვეყნის ტერიტორიების ერთობისკენ მიდიოდით. მოკლედ მე იმის გამიდა რომ ყველა შემთხვევაში ამ ქვეყანას ექნება სერიოზული ეკონომიკური პრობლემები და რაღაცა სისტემები ამის უკვე გაჩნდა. კი, მათ შორის აი ერთ-ერთ მნიშვნელოვანი საგარეო ფაქტორებზეც რა. თუ აი დღეს პირობითად ხო შეუძლებელი გვენება თუ დალაგდნენ და გაჩერდა კონფლიქტი უკრაინაში. ჩვენ როგორ უნდა გადავრჩეთ, ანუ ამ კითხვას რატო არავინ არ სვავს, მაგრამ ჩვენ როგორ უნდა გადავრჩეთ? აი თუ გაჩერდა იქ ხო? ორი პრობლემა, ორი სერიოზული მაგას გულისხმობ. ეხლა სადაც ბალაგებული ესე როგორ გაივლდა კვლავ კედელი აღიმართა ხო? კი, ესე ეხლა როგორც არის. კედლის რომელ მხარეს? ეხლა როგორც დაალაგეს რუსებმა, ეგრე როგორ უნდა გადავჭიროთ. ორი სერიოზული პრობლემა იქნება. ეხლა ამ წუთის მდგომარეობით რუსეთის ინტერესში არის რომ ეს ქვეყანა იყოს პოლიტიკურ იზოლაციაში, მაგრამ არ იყოს ეკონომიკურ იზოლაციაში. ეკონომიკურ იზოლაცია ამ წუთას არ აწყობთ ამ ქვეყნის ერთადერთი მიზეზის გამო, იმიტომ თვითონ არიან სანქციების ქვეშ და აწყობს რომ ჩვენ ვიყოთ ჩავიხრელი და აქედან თუნდაც მარტო მანქანების ზიდონ თავი დაანება სხვა რაღაცებს. თუ სანქციების მოხსნაზე წავიდა რუსეთთან ლაპარაკი. რუსეთსა ჩვენ ეკონომიკური კავშირიც აღარ აინტერესებს უკვე დასავლეთისკენ და ჩვენ როგორ უნდა გადავრჩეთ? ანუ ჩვენ ვიქნებით რაღაც დაახლოებით აი აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონივით, რომელსაც რუსეთს დაჭერილები ყავს და იმის იქითაც რო არ უშვებს, ანუ ჩვეულებრივ სიღარიბეში აღმოხდება სულ. ეგ ერთი პრობლემა. მეორე პრობლემა არის ჩვეულებრივ უსაფრთხოების პრობლემა. ანუ ხოცები რო იძახებ მშვიდობა დამოყარეთო. როგორ უნდა გადავრჩეთ? ანუ რა გარანტია გვაქვს, რომ რუსები არ ჩაყლაპავენ? რუდისმე ყოფილა საქართველოს ისტორიაში, რაც მას შემდეგ რაც რუსეთი მოადგა კავკასიას, ერთი შემთხვევა მაინც, როცა რუსეთს შეეძლო საქართველო ჩაეყლაპა და არ ჩაყლაპა, საქართველო ერთხელ მაინც ყოფილა, მათ შორის ხელშეკრულებები ქონდა დადებული, რომ არ უნდა ჩავეყლაპა და მაინც ყლაპავდა და ეხლა რამ უნდა გადაგვაჩინოს? ერთი მეგობარი არა გვყავს, ერთი მეგობარი არა გვყავს და თავდაცვა აღარა გვაქვს. ინსტინქტია, ეს ამას აქ ინსტინქტია, ინსტინქტის დონეზეც კი ესე არის, ესე ხდება. კი, მაგის თქმა მინდა რომ მაგ შემთხვევაშიც კი ეგეც კი რეჟიმისთვის არ არის ხელსაყრელი გარემო, ანუ მაგიტო ვიძახი რომ მან კარტებს ვერ ხედა მეთქი, როგორც არ უნდა განვითარდეს მოვლენები, ის რომ ამ ქვეყანას ექნება ეკონომიკური პრობლემები, მგონია რომ გარდაუვალია და ფულის პრობლემა ექნებათ მათ შორის, რომ რეჟიმი რაზეც დგას ეს საყრდენები შეინარჩუნონ ნებისმიერ შემთხვევაში, გარედან წრეხი ნებისმიერ შემთხვევაში მგონია რომ გაიზრდება, მათ შორის იმის გამო რომ ეს შიდა წრეხს კიდევ უფრო გაძის და კიდევ უფრო ველური გახდება ეს რეჟიმი, მათ შორის არა მარტო ველური, ველურს თავი დაანებე, თვალსაჩინო რაც არის მათ შორის აი ბოლო პერიოდში რაც გამოჩნდა არის ის რომ ეხლა რასაც აკეთებენ თუნდაც საკუთარი სიმდიდრის დემონსტრირების თვალსაზრისით, რამდენიმე წლის წინ მაგის გაკეთება შეუძლებელი იყო მაგათვისაც კი. მაგის ჩვენება, რომ ჩვენ ოქროს ზოდები გვაქვს და მილიონები გვილაგია და ფერარით, ხო, და ფერარი და რაღაც აი მაგის დემონსტრირებას ექნებოდა სერიოზული ბექლეში საზოგადოებისგან, რომ რა არის ეს და ეხლა ეგენი მაგას აკეთებენ საჯაროდ ჩეჩნეთში მეტი კი არაფერი არ არის. რომ არა, ეგ ერთები ვართ, ესე ვცხოვრობ და ფეხებზე ვკიდე, ხმას ამოიღებ, დაგილწავთ თაობას. ეგ არის ჩეჩნეთი, ხო? მაგის დემონსტრირებას აკეთებენ ეხლა, ანუ სხვა ეტაპზე არიან, თვისობრივად გადასული და მაგის გამო ეგენი მაგას ვეღარ მოატრიალებენ, მაგის გამო მგონია დასავლეთი მაგის გამო და ბევრი ეგეთი სიმპტომების გამო დასავლეთისგან მგონია წრეხი გაცემით მეტი იქნება. ერთი მის თქმა მინდოდა ამ ტრამპის ამბავზეც რა. გასაგებია რომ ტრამპის პოლიტიკა არის გაუგებარი. მოდი ესე ვთქვათ, ანუ აი ტრანზაქციული და სტრატეგიულ ბუნდოვანებას ეძახიან, თვითონ რო კითხულობ რაღაცებს, რომ ანუ ვერ გაიგებ რავი რაღაც, ანუ სულ ქაოსს ქმნის და მე ამ ქაოსში თითქოს რაღაცებს ალაგებს რა. ან თვითონ ალაგებს, ან ვიღაც ჭკვიანი ხალხი ყავს, რომლებიც ამას ალაგებინებენ, ან ვერ ალაგებს, მაგრამ მერე სულ აგზელებს, მაშინ ამ ქაოსში რაღაცები არის ხა ეს. მაგრამ ის უსაფრთხოების კონცეფცია რაც დადეს იქაც გასაგებია რომ ევროპასთან მიმართებაში ცვლილება არის, მაგრამ მან ახალი არაფერი არ არის, ანუ ამერიკა ეგეთი ქვეყანაა, სადაც ეს ციკლურად არის. ამერიკა წავა იზოლაციონიზმისკენ, იძახის რომ ჩემ თავს უნდა მიხედო, ძლიერდება და მერე ყოველ ჯერზე პირველი მსოფლიო ომის დროს ისე მოუწია ჩართვა და მაგან დაამთავრა ომი, მეორე მსოფლიო ომის დროს ისე მოუწია ჩართვა და მაგან დაამთავრა ომი. ყოველ ჯერზე რაღაცა გაძლიერებული ბრუნდება ისევ რაღაცა საერთაშორისო იმაზე, ასპარეზზე თუ მოედანზე. ეხლა ამ მხრივ არაფერი განსაკუთრებული არ ხდება. მათ შორის რომ წავიკითხე მე რაღაც კომენტარებს უსმენდი და მე ველოდი რომ კიდევ უფრო რაღაცა რთული რაღაცები ქონდა. ეგეთი ტრაგიკულიც იქ არაფერი არ წერია. გასაგებია რომ ჩვენ გვეჩქარება და გადარჩენის ამბავი გვაქვს, მაგრამ ევროპასთან მიმართებაში რასაც აკეთებს გრძელვადიანად, ეგ ჩვენს გვაწყობს და ევროპასაც აწყობს. ის რომ ევროპამ სისულელეებში ფული არ უნდა ხარჯოს და თავდაცვას და უსაფრთხოებას უნდა მიხედოს, რა ვიცი, ხა თუ უბრალოდ ადეკვატური ადამიანი ხარ, რო უყურებ მართლა რაში ხარჯავენ შე შემთხვევაში ფულს და ამ დროს როგორ ვერ ხედავენ რაღაცა საფრთხეებს, რა ვიცი, ძალიან გასაგები ამბავი, რატო შეიძლება ტრამპი კი არა. ზოგადად ამერიკა, რომელიც რაღაც 80 წელია უსაფრთხოების ქოლგას აძლევს, იქიდან გადმოსახედა რომ შეხედო, ძალიან ლოგიკურ რაღაცას ეუბნება, რომ რავი, ღარიბები რო იყო და დაცვა გჭირდებოდეთ, რავი, სანამ იყავით გიცავდით და რაღაცა, მაგრამ რავი, ქვეყნებია ეხა ევროპის კონტინენტზე ქვეყნები ხართ, რომლებიც რავი, პერ კაპიტა ამერიკელებზე მდიდრები ხართ, ხო? და მართლა ეგრეა, რა, ეხა ირლანდიას და შვეიცარიას ამერიკა ვერ შეეძლება თავი დაანება პატარებს, მონაკო, ლიხტენშტეინი იმაზე ლაპარაკი აღარ არის, ლუქსემბურგზე, ისინი კიდევ უფრო შორს არიან, მაგრამ ის ისეთ ქვეყნებზე ვიძახი, არა პატარებზე, არა ქვეყნებზე ვიძახი რა. ევროპისთვის და ჩვენთვის. მაგას ვიძახი და მოკლევადიან პერსპექტივაშიც ის კი არა რომ ხავს ვეჭიდები და რაღაცა, მოკლევადიან პერსპექტივაში მინიმუმ ორი ჩანაწერი არის ისეთი, რომელიც ამათთვის და მგონია რომ მაგიტო დაარტყა ბიძინა მერე შათირიშვილის პირით. ორი ჩანაწერი რომელიც ამას არ აწყობთ. ერთი არის ის, რომ ამერიკა არ აპირებს რომ დათმოს გლობალური ლიდერის როლი თავისუფალი სამყაროსი და პირდაპირ წერია იქ რომ რავი ჩვენ ამას გავაგზავნებთო და თითოეულმა ქვეყანამ უნდა გადაწყვიტოს გამოყვებიან თუ არ გამოყვებიანო. რანაირად შეიძლება ხა ეგ რუსებს უხაროდეთ აქ. თუმცა რანაირად შეიძლება უხაროდეთ, ანუ ამერიკა მაგას იძახისო, კი რაღაცა ეს, მე რაღაც ჩემ ნახევარსფეროს უნდა მივხედო, იქ რაღაცა ჩინეთის ზღვაში მაქვს რაღაცა და იქ იმაზე უნდა გადავრთო რესურსები, მაგრამ არ ვაპირებო დავთმო გლობალური ლიდერის როლი, როგორც თავისუფალი სამყაროს გლობალური ლიდერი და ყველა ესე წერია პირდაპირ, ვინც ქვეყნებმა ყველა ქვეყანას მოუწევს გადაწყვიტოს, ვინ გამოყვება და ვინ არ გამოყვება. არ გამოყვება, ხო ხვდები რასაც ნიშნავს. ძალიან მნიშვნელოვნად. კი, მაგის გარდა ასევე წერია, ამყარებს შეერთებული შტატების ისტორიულ მისიას, არც თლად ეგრეა საქმე, მხოლოდ მე უბრალოდ ვერ წარმოვიდგენ, ამერიკა არის ეგ ქვეყანა. ამერიკელების თვითიდენტიფიცირება არის, ამერიკა ხო არ არის nation state-ი და სახელმწიფო რო გაშთა რაღაც ეროვნულობის გარშემო, ამერიკა არის იდეის გარშემო, თავისობის იდეის გარშემო. ამერიკამ თუ მაგ იდეაზე უარი თქვა, ამერიკა აღარ არის, დაკარგავს საკუთარ თავს და ეგ ძალიან რთული რაღაცა. კიდე ერთი რაღაცა რაც წერია ასევე, წერია იმაზე, რომ გასაგებიაო, ხსნიან რატო შეიძლება თანამშრომლობდნენ საუდის არაბეთთან, ანუ რაღაც ეგეთ ტიპის ქვეყნებთან, სადაც არ არის ადამიანის უფლებები რაღაცები, მაგრამ ასევე არის ერთი და სადაც წერია, რომ ქვეყნებიო, რომელთაც პრეტენზია იქნებათ, რომ რაღაცა იქ თავის ადამიანის უფლებები და დემოკრატია და რაღაცაო, ჩვენ იმ ქვეყნებთან გავაგზავნებთო ჩვეულებრივად მაგ რაღაცების მხარდაჭერასო, რაც ასევე ამათ არ აწყობთ. ანუ როგორც არ უნდა იწვალონ ეხა ამათმა და ეცადო გაყიდონ, რომ აქ არის რაღაცა ფესვგადგმული დიქტატურა და რაღაცა არ არის და ვერ იქნება და მაგის რესურსი არ აქვს არც ივანიშვილს და არც რუსებს, შეუძლებელია. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ რაღაცებში გასაგებია, რომ ეხა მე სიგიჟე მგონია სრული რაღაც და ტარიფებზე რასაც აკეთებს ტრამპის ადმინისტრაცია და არის რაღაცები, რაც გონია რომ არასწორია, მაგრამ გრძელვადიანად რასაც აკეთებენ ჩვენთვის საბოლოო ჯამში იქნება მაინც სწორი ამბავი და მოგებიანი ამბავი, განსაკუთრებით ევროპასთან მიმართებაში, რომ ჩვენ საბოლოო ჯამში რო გვინდა რომ ევროკავშირის ნაწილი ვიყოთ, მათ შორის გვინდა ძლიერი ევროკავშირის ნაწილი ვიყოთ და გამოფხიზლებული ევროპა, რომელიც რაღაცა სისულელეებში არ ხარჯავს ფულს, იმიტომ რომ რა ვიცი გამდიდრდნენ და აღარ იციან რა აკეთონ, და არამედ ხარჯავს თავდაცვაში და უსაფრთხოებაში, ჩვენც გვაწყობს საბოლოო ჯამში გრძელვადიანად. ზურა, ერთი კითხვა მიჩნდება აქ. ბიძინა ივანიშვილისთვის, ისევე როგორც ისეთი ქვეყნის მართველისთვის, როგორიც საქართველოა, რომელსაც გადაუწყვეტია, რომ ძალაუფლებაში იყოს მუდმივად, ორი მნიშვნელოვანი ფაქტორია. ერთი უდაოდ არის ბევრი ხალხი ქუჩაში და ივანიშვილი წარსულშიც მხოლოდ ამას უწევდა ანგარიშს, თუ გავიხსენებთ მის 20 ივნისის შემდგომ გაკეთებულ ამის მომტირალი თვალებით განცხადებას და დაპირებას, რომელიც მერე უკვე წაიღო. კი ბატონო, და საერთაშორისო, ასე ვთქვათ, პოზიცია. ამას უწევს ივანიშვილი ანგარიშს, თუნდაც იმის გათვალისწინებით, რომ მას ფული აქვს დასავლეთში და ამ ფულზე ყველაზე მეტად დარდობს. ახლა რომ შევაჯამოთ დღევანდელი ვითარება, ის შეერთებული შტატების მიერ სანქცირებული ადამიანია. მართალია წინა ადმინისტრაციის მხრიდან, მაგრამ ვერ მიაღწია ამ სანქცირების არათუ უკან წაღებას, საერთოდ რამის დალაგებას ახალ ადმინისტრაციასთან. ამ ვითარებაშია. მას წამოეწია თემა, რომელზეც თქვენ გქონდათ ბრიფინგი, რომლის მერეც 2 საათში დაგიბარეს სასამართლოში, ეს არის საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ ქიმიური იარაღის შესაძლო გამოყენების თემა, სადაც ის მიხვდა, რომ ის ორგანოები, რომელსაც ის აკონტროლებს, პროკურატურა, სასამართლო, ამ ყველაფერს ეს საკითხი სცდება. ეს არის საერთაშორისო სამართლის თემა, დაცული უფლება ადამიანის, რომელიც კონტროლდება საერთაშორისო მექანიზმებითაც. ამ ვითარებაში მყოფი ივანიშვილისთვის საგარეო ფაქტორზე რომ ვიკითხოთ, მას თქვენ ახსენეთ, რომ დალაგების რესურსის მისი ნაკლებად გჯერათ, მაგრამ აი ეს თემა, რომელიც მთავარ მოთხოვნად რჩება დღეს საქართველოს მოქალაქეების, გითხარით რითი მოგვწამლეთ და გამოიძიოს საერთაშორისო ინსტიტუტებმა ეს მოწამვლის თემა. ფიქრობთ თუ არა, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი დღეს, რომელსაც უფრთხის ივანიშვილი რეალურად? თავიდან დავიწყებ, რითიც კითხვა დაიწყეთ, გარე ფაქტორები და შიდა ფაქტორები. ერთი რომ მე არ მჯერა რომ ეგ არის ივანიშვილის ამბავი და მე მაინც ყველაფერს უყურებ და გონია რომ ესე უნდა უყუროთ, რომ რუსეთის გადმოსახედან პრიზმაში უნდა უყუროთ, იმიტომ რომ მე ოდნავ ვერ ჭერმეპარება რომ აქ რეალობას დიდი ხანია უკვე რუსები მართავენ და მე არც იმის იმჯერა რომ ამ რეჟიმს სუსტი წერტილი აქვს გარედან, თუნდაც სანქციები იყოს ან რაღაცა წნეხი, ან შიგნით ქუჩაში გამოსვლა. გასაგებია რომ აღიზიანებთ, გასაგებია რომ პროტესტის მოკლა უნდათ, მაგრამ ეგ არ არის ამ რეჟიმისთვის სუსტი წერტილი. ეგ იყო სუსტი წერტილები სააკაშვილის ხელისუფლებისთვის, სუსტი წერტილი იყო ედუარდ შევარდნაძის ხელისუფლებისთვის. ივანიშვილის ფაქტორი მთლიანად გამოსარიცხია. რუსებმა იციან, რომ თუ გარედან თუ აქ ხელისუფლება იქნება სენსიტიური გარედან კრიტიკაზე ან შიგნით პროტესტზე, ეგ არის სუსტი წერტილები, რომელიც შეიძლება გამოიყენო, ამიტომ რუსები მაგას არ უშვებენ აქ. ფეხებზე კიდეთ ამათ, ანუ პროტესტს ცემენ, წიხლავენ, ურეკავენ, გვაგინებენ, გვიჭერენ, აწამებენ ადამიანებს და ასე შემდეგ, ეგ ნიშნავს სენსიტიური მაგაზე არ არის. უბრალოდ მართავენ ისეთ დონეზე, რომ ამან კიდევ უფრო ზედმეტი ის არ გამოიწვიოს. გარედანაც სანქციები ცხადია, ტკივად, ივანიშვილსაც ტკივა და ვიღაცებსაც ტკივად, მაგრამ ეგ გარედან კრიტიკა და თუნდაც სანქციებიც არ არის ამბავი, რის გამოც რაღაცა რეჟიმმა შეიძლება იმას ქნას. ჩამოიშალოს მარტო მაგის გამო არ დათმობენ არაფერს, მაგის გამო ჩამოშლას თავი დავანე, მაგის გამო არაფერს არ დათმობენ, იმიტომ რომ არ არიან ესენი სენსიტიურები დასავლეთთან კრიტიკაზე, ფეხზე კიდე დასავლეთს იქით აგინებენ. რაც ჭირდებათ რუსეთს არის ის, რაც მე წეღამ თქვი და რატომაც ცდილობენ, რატომაც ცდილობს ივანიშვილი რაღაცების დალაგებას, ეგ არის ის, რომ პოლიტიკურ იზოლაციას არ მოყვეს ეკონომიკის სრული იზოლაციაც. იმიტომ რომ მაგ შემთხვევაში დღეს რუსეთს, რომელიც არის სანქცირებული, ეგ არ აწყობს, იმიტომ რომ ჩვენ გვიყენებენ ჩვეულებრივ ამ ტერიტორიას როგორც შავხრეს, რომ რაღაცები შეიტანონ. ამიტომ მაგ ნაწილში კონტაქტების აღდგენა და მცდელობა, რომ რაღაცა ტიპის შეინარჩუნონ, არის წმინდად მარტო მაგ შინაარსის, რომ პოლიტიკური იზოლაცია ძალიან კარგია და მიღწეულია უკვე, მეგობარი აღარ დაგვრჩა რეალურად მართლა, როგორც ქვეყანას ამ შემთხვევაში დღევანდელი რეჟიმის პირობებში, თორე ხალხს კი და ეკონომიკური სჭირდებათ, რომ შეინარჩუნონ მაქსიმალურად, ამიტომ აქცენტს მაგაზე აკეთებენ სულ, მათ შორის ტრამპთან და ამერიკასთან ურთიერთობაშიც თუ უყურებთ, რასაც ამბობენ, არის სუფთა რუსული ნარატივია, რომ მოდით ახალი ფუციდან დავიწყოთ, რატო უნდა დავიწყოთ ახალი ფუციდან, რაღაცები გააფუჭე, როგორც რუსებმა იციან, რომ აფხაზეთი და ცხინვალი აღიარეთ როგორც დამოუკიდებელი ქვეყნები და დავიწყოთ ახალი ფუციდან, კაცო, რა პრობლემა? ხო, ნოვი რეალი, ზუსტად მაგას ერთ-ერთში იმეორებენ მაგას. და ძირითადად იქაც ხალხი აქცენტი რაღაც ამ ეკონომიკურ რაღაცეებზე, რომ ევროკავშირთან რაღაცა კაბელი შავი ზღვიდან რომელსაც ელექტროენერგია გავა, ციფრული ისა, რაღაცა. ხო, ხედე წუწუნებდა დღის ნიჟდე. კი, ეგ არის. რაც შეეხება ქიმიური ამას რაც შეეხება, მე მგონია რომ მან პრობლემა აქვთ იმ ბრიფინგზეც მე მაშინ იქაც ვთქვი და შემიძლია ხაც გავიმეორე, რომ მე არ მინდოდა რაღაც იგივე რაღაცები მელაპარაკა, რაც მანამდე კვირების განმავლობაში მესმოდა და თქვი სულ სამი რაღაცა, რომელიც დამაკლდა ყურში, როცა თქვენ ეთერებს უყურებდით, იმიტომ რომ სოციალებს შეიძლება რაღაც ითქვა, მაგრამ ჩემამდე იქამდე არ მოსულა რა. ერთი რითიც დავიწყე იყო ის, რომ ასახსნელი მგონია თქო, რომ ამ წყალს როცა ასხავდნენ, მოკლედ უამრავი ადამიანი გაიწუწა რა. და ყველა გასხმაში არ იყო ეს ქიმიური ნივთიერება გარეული და მაგის ახსნა მგონია მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ უამრავი ასობით ადამიანი თუ არა ათასობით ადამიანი გაიწუწა და იქ ძალიან დიდი ნაწილი შეიძლება ყოფილიყო ისეთ, რომელსაც არ ქონია არც წვა და არც არანაირი სიმპტომები და ანუ ყველა მანქანაში არ იყო ეს ჩასხმა. ან შეიძლება ყველა მანქანაში არ იყო, შეიძლება ყველა გასხმაზე არ ურევდნენ და არ ასხავდნენ და ქონდა იმიტომ რომ სხვათა შორის ერთ ბრძანებაში იქ ხმაში ისმის რომ გაზი გააყოლეთ, გაზი გააყოლეთ. შეიძლება მანქანას აქ საშუალება მე არ ვიცი რომ დააჭიროს და გარეული გამოასხაზა, შეიძლება დააჭიროს და მარტო წყალი გამოასხაზა. მე მაქვს ჩემი გამოცდება, ანუ იქ კაცი BBC-ს იმაში რო ყვება ყოფილი გედედელი ცესკოსთან მაგალითად, ხო? მე ცესკოსთან ორჯერ გავიწუწე მთლიანად და არაფერი საერთოდ. რუსთაველზე პირდაპირ თავისუფლებიდან მომავალმა მანქანამ რო გავწუწა არაფერი და ჭიჭინაძედან ჩამოსულმა რო გამწუწა, რავი, 3 დღე გავატარე ჯოჯოხეთში. ყოველ სამჯერ საღამოს რომ მივედი და შხაპი რომ მივიღე, საღამო კი არა, დილა იყო განთენიისას რა, რავი, დილის 6 საათი იყო თუ რაღაცა, აი ისე მეწოდა რომ 1 საათი მაკანკალებდა რომ ტკივილი გამეძლო რა. მეორე დღეს რომ არ მეგონა რომ ისე ჩამოვიბანე. დილით რო შევედი, მე ვერ გამოდივა სახლიდან შხაპი თუ არ მივედი, დილით რო შევედი, ისევ იგივენაირი 1 საათი გავატარე და შემდეგ დილით კიდე, ან მესამე შხაპის მიღებაზე, ანუ ყოველ ჯერზე თბილი წყალი რო ხდებოდა, ფორები ფართოვდებოდა და ის გამხსნელი იყო თუ რა იყო, მე არ ვიცი, რაღაცა ნივთიერება იყო ჩამჯდარი კანში, რომელიც იწოვებოდა და ცეცხლი მეკიდა, ანუ სადაც თან რა იყო, იცი უცნაური, სადაც ტანსაცმელზე მოხვდა, ტანსაცმლის მერე მოხვდა კანზე, არსად ეგ არ იყო, მაგრამ სადაც პირდაპირ დამესხა ხელი და აი ეს სახე და ესა, აი ჩვეულებრივ ხანძარი იყო რა. სპეციალისტებმა აღწერეს ისე რომ მე ფენას მესამე დღეს რომელიც შეხცებადობას. კი, ფორებს იმაშებოდა და იმაშებოდა. მესამე დღეს დილით საკუთარი თავი დავიჭირო, რომ შხაპში შესვლა მეშინოდა, რომ აღარ მინდოდა იმ ჯოჯოხეთის კიდე ერთხელ გავლა. ხო და თავარი ამბავი რატომ მინდოდა რომ ეგ თქმულიყო, იმიტომ რომ არ მინდა რომ იმ ადამიანებმა ვინც გაიწუწა და სიმპტომი არ აქვს, იმათმა იფიქრო რომ ვიღაცები გაგიჟდნენ და რაღაცა. მე ვარ ადამიანი, რომელიც რა ბევრჯერ გავიწუწე და ეგ წვა მქონდა მარტო ჭიჭინაძეზე რომ გამწუწეს მარტო მაშინ. სხვა შემთხვევაში არც ერთხელ მე წვა არ მქონია. მათ შორის ხველაც მარტო მაგის მერე დამიტოვა 1 3 თუ 4 თვე ვახველებდი, ვიხჩობოდი, ისე მეხველებდი. და იყო ერთი რა ისიც, მეორე ის რაც მინდოდა არის ის რომ ქიმია ვიცი რაღაც დონეზე, მის გარდა იმისა რომ სამედიცინო ბექგრაუნდი მაქვს, მასწავლი მაქვს რა ქიმია, სკოლაში კარგად ვსწავლობდი, მარტო აი რაღაცას პრაქტიკანტები რომ მე მიძახებდნენ სულ რომ ამეხსნა, მევასებოდა რა, მათემატიკა მევასებოდა, ქიმია მევასებოდა. ის შეიძლება თუ არა კვალიფიცირდეს რაღაცა ნივთიერება ქიმიურ იარაღად, როგორც გამოიყენეს, როგორც ქიმიური იარაღი, ეგ არ არის დამოკიდებული მარტო ფორმულაზე და მან სიტყვებში არ უნდა მოგვატყუონ. რომ აი კამიტი არ იყო და კამიტი თუ არ იყო მორჩა. არა, რაღაცა ნივთიერება შეიძლება კვალიფიცირდეს თუ არა როგორც ქიმიური იარაღის გამოყენება, არის დამოკიდებული ასევე გარდა ფორმულისა, რა ფორმით და რა ინტენსივობით გამოიყენე ეს. ანუ ბენზინი არ არის ქიმიური იარაღი, მაგრამ ვენაში თუ გაგიკეთებ მოკლავ. ბენზინი რადგან რავი, მარილით გაუხსნი წყალში და ისეთ მარიან წყალს გაგიკეთებ ვენაში მოკლავ. საერთოდ არ არის იარაღი, რავი, ფიზიოლოგიურ ხსნას ვენაში ისხამენ. პირიქით ასევე თაგვის წამალი ადამიანს არ უნდა მაღალი კონცენტრაციით ვენაში გაიკეთო მოკლავ ჩვეულებრივად, ხო? ამიტომ ფორმა და ინტენსივობა არის მნიშვნელოვანი და მაგაზე ხაზგასმა და მაგას ვერ გააყალბებენ, სულ რო გაენადგურებინათ ის კამიტი იყო თუ რაც იყო თუ რაღაცები და რავი, ყველა ჩანაწერები გაენადგურებინათ, რაც გადაღებულია ვიდეოში არ ჩანს. ეგ პაკეტში იმასთან BBC მაგაზე გააკეთა აქცენტი. პაკეტში იმასთან რასაც ადამიანები ყვებიან და რაც მე მოვყევი მაგათ ახლა ჩემ თავზე, მაგრამ ეგ კომბინაციაში აჩვენეს, რომ ფორმა და ინტენსივობა გამოყენების იყო ისეთი, რომ უკვე როგორც ქიმიური იარაღის გამოყენება შეიძლება ეგრე კვალიფიცირდეს და აი თავი შემიძლია დავდო, რომ ნებისმიერი მაგ სფეროს ექსპერტი, ვინც ეგეთ რაღაცებს იძიებს, მარტო მაგაზე დაყრდნობით იტყვის, რომ ეს იყო გამოყენებული როგორც ქიმიური იარაღი. კიდე ერთი მომენტი რა იყო, რაც ხაზი გაუსმე, იყო ის, რომ მე რო სახლში წავედი და ქურთუკი რო გავიხადე და სადღაც დავაგდე, იმიტომ რომ გამშრალი იყო და მეგონა რო აფე და უკვე სუნიც აღარ მაწუხებდა, გაჟღენთილი ვიყავი მაგითი, ნატა ადგა სადღაც ორი ოთახის იქიდან გამოვიდა და მოკიდა ჩემ ქურთკულს და გაათნია იმაზე, რომ ყარსობ, აყროლდა მთელი სახლიო. ეგ ხო როგორ მაგის დაცვა არ არსებობს, ანუ მე კარგი დემონსტრანტი ვიყავი და რაღაც ვაპროტესტებდი და პირობითად ჩათო მე შეიძლება კანონსაც ვარღვევდი და მაგის გამო მომასხი და გამწუწე რაღაც, მაგრამ სახლში რომ მატან ამ ქიმიას, სადაც ადამიანები არიან, რომელსაც ბავშვები არიან, მოხუცები არიან. თავი განე ბავშვი ის არის, ადამიანები რომლებიც პროტესტზეც არ ყოფილან, კაცო. შეიძლება სახლში ოჯახის წევრები ყავს, რომლებიც ქოცები არიან. ხო არა, რამდენიც გინდა იმდენი ოჯახია. მატან რაღაცა ქიმიური მით გაჟღენთი და ვასუნთქებ ოჯახის წევრს, რომელიც არათუ უფრო შენი მხარდამჭერია. რა შუაშია საერთოდ, ხო? ეგ შეუძლებელია დანაშაული არ იყოს. მარტო ეს თავისთავად არის უკვე დანაშაული, რომ რაღაცა ქიმიური გამატანი და ვასუნთქებ ვიღაცეებს. 5 წუთი რჩება და ერთ კითხვას დავსვამ. ერთ მნიშვნელოვან კითხვას პასუხი არ გაეცა და მინდა რომ იმაზე მოვასწროთ, რაც უკავშირდება ოპოზიციის ერთობის აი ერთობის თემაზე მინდოდა მე ზუსტად ეს კითხვას და მაგაზე ლაპარაკი, მაგრამ სხვაზე ილაპარაკ არა და ეს არის ერთ-ერთი მთავარი კითხვა. მაშინ აი ესე ჩავსვდი ამ კითხვას რა, იმიტომ რომ ერთობას ყველა სხვადასხვანაირად ხედავს ამ ერთობას. ჩემი აზრით ერთობა ესეთი ფორმა, რომელსაც ადამიანები დაინახავენ და შეამჩნევენ, გამოხატული უნდა იყოს შემდეგ რამეში, ურთიერთთავდაუსხმელობაში. აი ეს იქნება ჩემი აზრით თვალსაჩინო ნათელი ფორმა ერთობისა. ნუ ხედავ თუ არა სივრცეს რომ რაღაცა. მე მგონია რომ ის რომ რაღაცა ერთმანეთს დედა არ უნდა ვაგინოთ და რაღაცა ლანძღვა არ უნდა იყოს, ეგ მგონია რომ რაღაცა აი ანაბანა არის. მაგის მიღმა მე პრობლემას ვერ ხედავ. არა მე არ ვამბობ ურთიერთ, ხო, ამაზე არ ვამბობ. რაღაცებს ზაგეთ რაღაც პოლიტიკური ნაბიჯები ყველაფერი მოგწონს ეგრე არ არის. ხო, შეიძლება უხეშადაც რაღაცა თქვა და რაღაცა. მე მგონია რომ მან ისეთი პოლიტიკური თამაში არის წამოსაწყები, სადაც რომელიც მაგას აიტანს. გასაგები იქნება რომ ეს არის რაღაცა ამ თამაშის შიგნით ეგეთი რაღაცა კიდევ რომ დედის გინებაზე და რაღაც უშუალ ლანძღვაზე არ მაქვს ლაპარაკი, მაგრამ რაღაცა თუნდაც უხეში კრიტიკა, მაგრამ უნდა აიტანოს ჩემი აზრით და ეგეთი თამაში შესაძლებელია, რომ ეგეთი თამაში შეიქმნას, რომელიც მაგ იმას გაუძლებს მოკლედ და ატანადი იქნება და პრობლემას არ შექმნის. მაგრამ თავარი არის რა თქვი ის, რომ საერთო სტრატეგიაზე შევთანხმდეთ, ანუ მე რო რაღაცას ვაკეთებ, შენ რო რაღაცას აკეთებ, შენ რო რაღაცას აკეთებ, ეს ამ რაღაცას რა შედეგი მოაქვს ადამიანმა რო დაინახოს. მე მგონი ეგ არის ქუჩაში ხალხის გამოყვანა. და თუ ჩვენი ყველა საქმე ეგ იქნება და აი რავი, მაგან და შევიდა ბავშვები დავიფიცო და დავიგინო თავი რო ჩვენ თუ ყველა ჩვენ გონებას მაგაზე მიმართავთ, როგორ გამოვიყვანოთ და ეგ არის ჩვენი საქმე, რაც შეიძლება ბევრი ხალხი გამოვიყვანოთ ქუჩაში და ვისაც გამოვიყვანთ, იმასაც ჩავთავთ ამ პროცესში და ისიც მაგითი დაკავდება, რომ იმანაც მერე ხალხი უნდა გამოვიყვანოს ქუჩაში. გონია რომ შეუჩერებლები ვიქნებით. აი ჩვენ მთელი მაგაზე რო ვიფიქროთ და ინტელექტუალური რესურსი რომ მაგაზე მიმართოთ ყველამ რომ ეგ არის ჩვენი საქმე და ამითი ვარ დაკავებული რომ მარტო ამას ვაკეთებ, ყველაფერს ასაც ვაკეთებ, მიზანი აქვს ეგ. მარტო ის კი არა რომ ვიღაცას თავი მოვაწორო, ის კი არა რომ ეთერში მე ჯერ გამოვშლი, ის კი არა რომ პოპულარული გავხდე, ცნობადობა გავიზარდო და მარტო მაგას ვაკეთებ რომ ხალხი უნდა გამოვიყვანოთ ქუჩაში, იმიტომ რომ მანდ არის ხსნა, სხვა გზა არ არსებობს. გონია რომ სწრაფი ტემპით შეგვიძლია მან წავიდე წინ. ერთობაზე უბრალოდ კიდე ერთი კომენტარი და დავასრულებ, ვიცი რომ დრო აღარა გაქვს რა. ჩემი აზრით არ ბევრჯერ ხვდება კითხვა რომ რაღაცას ვეკითხებოდნენ და პასუხი იყო რომ ხო ერთობა მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს ამას კი არ ნიშნავს, ეს იმას კი არ ნიშნავს. ეგ გონია სერიოზული პრობლემა. პასუხი უნდა იყოს ჩემი აზრით ერთადერთი მარტივი რა, რომ თუ გეკითხებია რაღაცა ერთობასთან მიმართებაში, ერთობას უჭერთ ხო, პასუხი უნდა იყოს რომ ნებისმიერი ერთობა, რაში შეიძლება ეს იყოს გამოხატული, რაც დაგჭირდება გამარჯვებისთვის, ყველაფერზე ვაწერ ხელს. მე მაქვს ეგ დამოკიდებულება. აი რაში შეიძლება გამოიხატოს ეს ერთობა, რაშიც იქნება საჭირო რომ გამოიხატოს, ყველაფერზე ვაწერ ხელს. აი თუ მეტყვია რომ რაღაცა ერთობა უნდა გამოიხატოს იმაში, რომ პირობითად ვიტყვი რომ რაღაცა ყველას ერთად უნდა გვყავდეს, არ ვიცი, რაღაცა საერთო რაღაცა პრეზიდენტობის კანდიდატი თუ პრემიერობის კანდიდატი თუ რაღაცა, თუ მე ჩემი პასუხი არის ეს რომ თუ დავინახე რომ ეგ არის საჭირო, იმიტომ რომ მოვიგოთ, ფეხზე მკიდია. ნებისმიერ ამას მოვაწერ ხელს, თუ დავინახე რაც იქნება საჭირო მოგებისთვის და გამარჯვებისთვის, ყველაფერზე ვაწერ ხელს. ეს არის ჩემი ერთადერთი სწორი პასუხი, რომელიც უნდა გაცეს ყველამ. პოლიტიკოსი იქნება, აქტივისტი იქნება, თუ იქნება. გამარჯვებისთვის რაც იქნება საჭირო, ნებისმიერ ამაზე ვარ ხელის მომწერი. ჩემი დამოკიდებულება, ჩემი მხარდამჭერების დამოკიდებულება ახალში მათ შორის ადამიანის დამოკიდებულება არის ეგ. იმიტომ ვისაც გველაპარაკე ხარ, რო გითხრა და მათ შორის სიმართლე გითხრათ, იმ ადამიანებს ვისაც შევხვდი მათ შორის პოლიტიკური იმიდან ჯგუფებიდან, ვისგანაც მომისმენია ეგ ამბავი, რომ აი რაღაცა ეს კი ერთობა კი, მაგრამ აი ამას არ გულისხმობს და რაღაცა დაზღვევებსდებენ თითქოს აი რომ მათმა მხარდაჭერმა თუ მოისმინა რომ აი ეგეც იგულისხმება მხარდაჭერი გაბრაზდება და დაკარგავს და იმან ესქნა რაღაცა დათქმები ბევრია. ერთადერთი სწორი პასუხი არის ეს, რომ ყველაფერზე თანახმავა, რაც საჭირო იქნება გამარჯვებისთვის. თუ დავინახე, რომ ეს არის საჭირო გამარჯვებისთვის, მაგასაც მოვაწერ ხელს რა. ზურა, მადლობა ჩემს მეგობრებს, უბრალოდ დრო. მადლობა თქვენ. მე მგონი ცოტა ბევრი გამომივიდა ლაპარაკი. არა, ბევრი კი არა და პირიქით სიმართლე გითხრათ, პირიქით ნაკლოვანების შეგრძნება დაგვრჩა მეც და მაყურებელსაც, ვიცი რომ დიდი ინტერესით გისმენენ და გიყურებდნენ. შემიძლია ორი სიტყვით შევაფასო შენ ინტერვიუ, ძალიან აკლდა ჩვენს ეთერსაც და ზოგადად პოლიტიკურ და საჯარო სივრცეს შენი არ ყოფნა და სწორედ ამიტომაც იქცევა რეჟიმი ისე როგორც იქცევა, ისე როგორც ყველას ვინც ციხეშია დღეს. შენი სხვა ხო ამის თქმა მინდოდა პოლიტიკური ლიდერების და სინდისის პატიმრების თავისუფლება არის უმთავრესი ამოცანა, რომელიც რეჟიმის შეცვლაზე შეიძლება გადიოდეს, ან მანამდე ისეთ პირობების მიღწევაზე, აქეთა მხარეს ისეთი შეთანხმებების მიღწევასა და მოქმედებაზე, რომელიც აიძულებს რეჟიმს გადადგას ეს ნაბიჯები. მადლობა უთხრათ მაყურებელს, ეს იყო კვირის ფორმულას ამ წლის ბოლო გამოშვება. აქვე შეკითხვები პარალელურად შემოდიოდა, სად არიან ჩვენი დარჩენი კოლეგები? ვახო და ჩვენთან არიან, მაგრამ არიან რაღაც გარკვეული აუცილებელი მნიშვნელოვანი მოვალეობები ქონდათ მოსახდელი, ახლა შეიძლება კითხვა გაჩნდეს ამაზე მნიშვნელოვანი რა უნდა იყოს, მაგრამ ჩვენც ადამიანები ვართ და ყოველდღე 24 საათიანი სამუშაოს პირობებშიც გვიწევს რაღაც ნაბიჯების გადადგმა. მათთან ერთად ჩვენ ახალ წელს დავიწყებთ. რა თქმა უნდა, მანამდე არ გემშვიდობებით, იმიტომ რომ ჩვენ ახალ წელს ასე ერთად შეხვდებით. შეიძლება ისე გრანდიოზულად და საზეიმოდ ვერა, როგორც თუნდაც რაღაცა წინა წლების განმავლობაში ვახერხებდით, მაგრამ ჩვენ აუცილებლად ვიქნებით თქვენთან ერთად ფორმულას მაყურებელთან, ჩვენს საზოგადოებასთან ერთად. ზურას დიდი მადლობა დღეს ჩვენთან სტუმრობისთვის, აქ გემშვიდობებით, განაგზეთ ფორმულას ყურება.